2023 წელიც მოვიდა. სულ ახლა ხანს დავემშვიდობეთ ერთმანეთს. მოგილოცეთ დამდეგი და უკვე ახალი წელია. დღეს არის პირველი ეთერი ჩემი ამ წელს 2023 წელს და გილოცავთ გულწრფელა ცოლი და გულით მართალი ახალი წელს ღამეს ჩვენ შევხვდეთ ერთმანეთს უკვე და მოგილოცეთ, მაგრამ აი პირდაპირი ეთერი ახლა არის პირველი. ძალიან კარგი და სასიამოვნო მოლოდინებია, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის ახალი წლისგან და ნახოთ რას მოგვიტანს კატა კურდღლის წელიწადი. იმედია ყველაფერს კარგს, რადგან ორივე შინაური ცხოველია, შვიდი ცხოველები არიან და იქნებ გვეღირსოს ნანატრი, დეპოლარიზაცია, სიმშვიდე და რა ვიცი, ყველაფერი კარგი. Მე ესე გისურვებ ყოველ შემთხვევაში. დღეს ძალიან სასიამოვნო შესახედი იყო Facebook-ზე. Sosyal ქსელში, სადაც სულ რაღაცა ჩხუბები არის ხოლმე და ერთი ამბავი. Ძალიან ბევრი პოსტი შემხვდა. Პატრიარქს ლოცავდნენ დაბადების დღეს, 90 წლის იუბილეს. Და ეს მართლა ძალიან სასიამოვნო იყო, ხალხს ჰქონდა გამოფენილი პატრიარქთან ერთად ფოტოები, ვისაც არ ჰქონდა მასთან ერთად გადაღებული ცალკე ფოტოები ჰქონდათ გამოფენილი და ეს მართლა ძალიან სასიამოვნო და ლამაზი საყურებელი იყო. Თუმცა, აი ჩვენს გადაცემებში ყოველთვის პრობლემებზე ვსაუბრობთ ხოლმე და აი ამ სიკეთით სავსე მოვლენასაც კი აქვს მეორე მხარე. Არსებობენ მაინც ადამიანები, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ალტერნატივა არ აქვს, რომ ყველას უნდა უხაროდეს, ყველა უნდა ულოცავდეს, მაინც არსებობენ ადამიანები, რომლებიც სრულიად უარყოფით რაღაცებს წერენ და ბრაზობენ იმadze, ვინც ულოცავს, აი ვინ გეკითხებათ და საერთოდ მართლა ვერ ხვდები, ვისი რა საქმეა, ვინ რა აღსარებლობის არის, ვის რის წამს, ვის ვისი დაბადების დღე უხარია და ვისთან ერთად აღნიშნავს დაბადების დღეს. Მართლა ვერ ხვდები, იმიტომ რომ აი თითქოს ადამიანებს რო კითხო, იტყვიან რომ დემოკრატია, თავისუფლება, ეგ არის რომ კონდეს ყოველას თავისი აზრის გამოთქმის საშუალება, მაგრამ როგორც კი გამოთქვა ამ აზრს, ან დააფიქსირებ შენს სიხარულს, წუხილს და ასე შემდეგ, მაშინვე შემოგესევიან და გეტყვიან, ვინ მოგცა შენ ამის უფლება და ასე შემდეგ. ისეთ აი მართლა უსპეტაკეს ადამიანსაც კი, როგორიც არის პატრიარქი, მაინც გამოუჩნდებიან ხოლმე ცოტა ავი სიტყვის თქმელები, არ მინდა უფრო მძაფრად რაიმე ვთქვა. Მოკლედ, ამ თემაზეც ვისაუბრებთ ჩვენ, ასევე ვისაუბრებთ ორ აქციაზე, რომელიც სხვადასხვა, აი ორ აქციას რო ვიტყვით ხოლმე, მაშინა წარმოიდგენენ ადამიანები, რომ ორი აქცია, აქცია და კონტრაქცია, დაუშვათ პოზიცია, ოპოზიცია და ასე არა. ორივე აქცია არის ოპოზიციის და ორივე აქცია უფრო მეტსაც გეტყვით ერთი პარტიის. ერთმა პარტიამ, ნაციონალურმა მოძრაობამ გააკეთა ერთმანეთის საწინააღმდეგო ორი აქცია, რომელსაც მელია და ხაბეიშვილი ხელმძღვანელობენ, ასე ვთქვათ, დაპირისპირებული მხარეები. დაპირისპირებული მხარეები ერთ პარტიაში, კი ბატონო. ასე არის. Რას ვიზამთ? Ფაქტი უნდა დავაფიქსიროთ. Და რა თქმა უნდა, ეს ორივე დაპირისპირებული მხარე, ორივე დაპირისპირებული აქცია ეთქოს ერთი და იგივეს. ისინი ეთქობენ მიხეილ სააკაშვილი, საზეპიროსავით გვაქვს უკვე, ხო? ხო იცით უკვე რასაც ეთქობენ? ყველა მიხვდა, როგორც კი თქვი, რომ ისინი ეთქობენ, მაშინ ყველა მიხვდა რასაც ეთქობენ. კი ბატონო, მასეა. ისინი ეთქობენ, რომ მიხეილ სააკაშვილს გადაუადდეს პატიმრობა და ის გადაიყვანონ უცხოეთში, რომელიმე კარგ სასტუმრო კინაღამ თქვი, საავადმყოფოში. დიახ, კი ბატონო. რისი მომხრეც, რა თქმა უნდა, მეც ვიქნები, თუ კი წარმოდგენილი იქნება შესაბამისი დოკუმენტაცია მისი ავადმყოფობის დამადასტურებელი. Და დარწმუნებული ვარ, თქვენც იქნებით, არავის არ უნდა რომ ადამიანი, მით უმეტეს ყოფილი პრეზიდენტი, მოკვდეს იმ პირობებში, როდესაც ჩვენ თავისუფალი სამოქალაქო საზოგადოება გქვია. Და ეს ასეც არის. Მოკლედ, დღეს ამ და კიდევ ბევრ სხვა თემებზე ვისაუბრებთ და სანამ წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს, შეგახსენებ Georgian Times-ის უცვლელ 30 წლიან ტრადიციის მქონე სლოგანებს, ეს არის ჩვენ თქვენთვის მუშაობ და ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით. Ასევე მინდა შეგახსენოთ აი ეს ულამაზესი ნაძვისხე, რომელიც ჩვენ გვერდით ჩანს და კადრში ხედავთ. მე მგონი ხედავთ რაღაცა. ხო, ხედავთ. ეს ნაძვისხე არის wishlist-დან, აი ესეთი არაჩვეულებრივი ქსელი არის wishlist-ი.
რომელიც სხვადასხვა აი სულ ხედავდი ხოლმე მათ რეკლამებს Facebook-ზე, სოციალურ ქსელებში და ყოველთვის ჰქონდათ არაჩვეულებრივი პროდუქცია. დაწყებული ნაძვისხეებიდან ასევე აქვთ ბავშვების საწოლები, ბავშვების სხვადასხვა ნავეჯი თუ ეს ეტლები და ასე შემდეგ. მართლა ძალიან ლამაზი, ძალიან მოსახერხებელი და ყველაზე მთავარი ეს არის რომ აბსოლუტურად ხელმისაწვდომი ფასები აქვს აი ესეთ მაღალ ხარისხს, ასე რომ ეწვიეთ მაღაზიათა ქსელს wishlist-ი. Და ჩვენი სტუმრები არიან წერალი და მსახიობი გივი სიხარულიძე, სამოქალაქო აქტივისტი ირინა ცააძე, მემარცხენე ალიანსიდან სოსო შატბერაშვილი, გირჩი მეტი თავისუფლებიდან ნიკა მოსიაშვილი, სამოქალაქო აქტივისტი ნიკა ნარსია და პოლიტიკოსი გოგი წულაიაც იქნება დღეს ჩვენი სტუმარი. Მე ვარ ჟურნალისტი მაკა რაზმაძე, მე მყავს გადაცემა ჩაი და ახლა კი სტუმრები სტუდიაში. ხოვთ ბატონებო, ხალ ბატონებო, მოგძანთ ირინა. მოგძანდი როგორ ხარ, გილოცავ, ჩემო კარგო გთხო. ო, ბატონო სოსო. მოგესალმებით. მე საყვარელ ჟურნალისტ და დიდებულ ტელეთამაშს. თამიკ, თამი მივიღე. გილოცავ? დიდი მადლობა, გილოცავ თმეც. მოგძა, გამოუშვით. მოგესალმებით, ნიკა, დიდი მადლობა რომ მოხვედით. ბატონო გივი, როგორ ხარ? კარგი, კარგი. დაბრძანდით, გთხოვთ. არ ვიცი ხა რაღაცა უხერხული თუ არ იქნება, მოდი გავხსნათ თქვენი საჩუქარი და ვისაც ვონდა. აი ინტელიგენტი კაცი, მე დამავიწყდა. ზატო ესროში პატიჟემ ყოველთვის არ მოდი. ხაკა მე მოგართვიდე, ახლა გინდა გახსენი და გინდა სახში წაიღო. მე მგონი ეს ყველაზე კარგია სახში რომ წაიღო. ყველაზე კარგი სახში წაიღო, მართალია. არავითარ შემთხვევაში ამდენი სტუმარი მყავს და მე სახში. მაჩა სტუმრები რა, შიკოლას ხონ შეჭამენ კაცო. კარგი, კარგი ახლები შიკოლას. შიკოლადი რა არის? მე არ ჭამ პირადად. შოკოლადი. შოკოლადი. ო შოკოლადია თუ შიკოლადი. აი ძველი ზაკალკა. შოკოლადი, შიტო ფრანგულია. ჩაი, ნიკა. მადლობა. თქვენ უკვე მე მგონი დააგებოვნეთ ჩვენი ჩაი. რაღაცა ყვითლად გამოიყურება, მე მგონი ჩვენი ჩაი. რატო გაღიავდა თქვენი ჩაი? არ ვიცი, სხვათა შორის ეს არის მწვანე ჩაი, გემოთი, რამდენადაც ვიცი არის ძალიან კარგი. არაჩვეულებრივი და სასარგებლო. ბატონო, დოზაში შეცვალე. აი შაქარი შეგიძლიათ მიირთვათ. და მოდი გავხსნათ ეს. ხო? ბატონო, ეს უკვე თქვენი ნებაა. აი ჩემი ნებაა, კი, ჩემი. თქვენია უკვე ეგ და იმიტომ. აი, ძალიან ლამაზი ირინა. შემიძლია შეგვთავაზოთ. მიერთვით და მოდი თან გადაცემას დავიწყებ, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან ჭამასმაზე გადავედით. რატო ჭამასმაზე? ჯერ და ვილი. ხო, მაგრამ აი ახალი წელი რო არის, ყველა ბოჭიდან და საცივიდან ახალი დავამოყოფილები რო. ჯერჯერ რო. რაღონი არა. მე არ დიეტაზე გავარდი ახალი წელი ესეო. დიეტაზე ხა? ვაიმე როგორ შურს, მეცნობა. ენიოსი ყოფილიყავს, მაო, მე ჩემო უახლოესა ქალბატონმა. გამომიგზანა სახში ღომიდან დაწყებული რეები აღარ. სინამდვილეში მაინც რესტორნებში შევხვდი და ხელი არ მიხარ, მაგრამ დღეს გავსკდი იმის ჭამით, აი რაც გამომიგზანა. ვაიმე, ვაიმე, მოკლედ სხვა შორს ეხა გადაცემა დავიწყე. ეხა გადაცემა დავიწყე. დღეს არის პატრიარქის იუბილე, 90 წლის გახდა ჩვენი კათოლიკოს პატრიარქი და არ ვიცი ხა თქვენი დამოკიდებულება. ამ ამბებს მიმართ, მაგრამ მიუხედა ირინა რაღაცა შენსკენ ცუდი ეჭვი მაქინა. სხვათა შორის აი ხო აი ზუსტად ეგ უნდა ვთქვა. ხალხმა გამოფინა, ვისაც ჰქონდა ფოტოები პატრიარქთან გადაღებული, რაღაცა თავისი განწყობა და მოკიდებულებები გამოთქვა მის მიმართ. კეთილი სურვილები და ასე შემდეგ, მაგრამ იქვე გამოჩნდნენ ადამიანები, რომლებიც არ გამოვიხედო მაგენ. რომლებიც არიან აი რა არის, ну არ მინდა ის გავიმეორო, რაც დაუშვა დაწერეს ამ თემაზე და ასე შემდეგ. ბატონო გივი, რატო არის ესე, რომ იმდენად ვართ დაპირისპირებული და გაყოფილი საზოგადოება? ეს რატო მოვიყვანეს მაგალითად? აი პოლარიზაცია, დეპოლარიზაცია ხო გვაქვს ჩვენ პირველი პუნქტი, რომელიც უნდა შევასრულოთ და რომელიც აი ესე ბუქსაობ და ვერ ვასრულებთ. ერთ-ერთი თემა სხვათა შორის არის ესეც. მიუხედავად იმისა, თქვენ საერთოდ არ ცნობთ ხო მე მგონი მართლმადიდებლურ ეკლესიას, თქვენი ეკლესიები და წარწმუნება გირჩს. ეს უტრირება, მაგრამ რა თქმა უნდა წმინდასთან ხა ის ჩვენი იურიდიული საბუთი იყო ყოველ შემთხვევაში ის და კავშირი არა აქვს არანაირ წმინდასთან. ქრისტიან ხალხი ვარ ჩვენ ჩვეულებრივად კაცო ხა ესე.
ათქვენს ხო გესმთა ხარო ის სინამდვილეში იყო რაღაც საჭიროებიდან გამომდინარე და წამსთან არანაირი კავშირი არ ქონდა იმ ეკლესიის არსებობას. Asas kon eklesiyası ezağı. Ağar arsa bu ses eklesi. Kasabiri eklesi eklesi ezağıtın. Ese eklesi ezağıtın. Ese ezağıtın. Xo, kasabiri eklesi ezağıtın. Ar kopila. Kaba uca etmar arca mosula. Magram. Ragam uca arca movidat. Ragam uca arca movidat. Ahmet abze cerki de arsa bu. Tumsa ramdeni un tristin nahit. Çoğun xo. Premieris. Danos se bulis va eha gaukamde ba ragatsa tanki de gadavadeba tu 2000 lari girda eha akamde cho regit mokhalakebi 10000 laramde gaizdeba da tselitsatshi 10000 adamiani unda mobilizot da gadavamsadot nu es nishnavs tavish tavatsxade eha es nishnavs imas rom arts irti madgani shvin didari adamianebi shvileb sheezlebat mkholo da mkholo ჯარში ჯარიდან თავის აცილება და ღარიბი ადამიანების შვილები წავლენ ისევ ისე ჯარში და გაუღებენ მდიდარი შვილების მამიკუებს კარებს რომელიც ორია რო ჯარიდან თავენ და ავიცილოთ ჩვენ გააჩნია როგორ შევხედავთ კონტექსტს რა ჯარიდან თავის ჩვენი გეოპოლიტიკური მდგომარეობიდან გამომდინარე და ზოგადადაც ხო ჩვენ გვჭირდება ძალიან ეფექტური თავდაცვა თუნე ჭირდება ამ რეგიონში ჯარი ეფექტური ჯარი ჩვენ გვჭირდება პირველ რიგში ეს და ჩვენ საფრთხის წინაშე ვდგავართ ხო ეხა იქეც მართალია მშვიდობის ქალაქია მაგრამ ჩვენი ქვეყნის 20% ოკუპირებულია და დღითიდღე გრძელდება ეს პროცესი და დღითიდღე იტაცებენ ადამიანებს და ვის ჭირდება ჯარი თუ არა ჩვენ უბრალოდ მთელი აი ეს ხო არა ჯარი საჭირო არის იმისთვის რომ მიყოს ჯარი ეფექტური რომ მიყოს ქმედითი რომ მიყოს ანგარიშ გასაწევი ძალა რო გქონდეს თავდაცვის ძალების სახელმწიფოს ეს არ უნდა იყოს ძულების მექანიზმზე დადებულია რა იმიტომ რომ გამოცდილება მაჩვენა როგორც ეკონომიკურად მომგებიანი არის პროფესიული ჯარი არის ხო მაგრამ გაწევი ჯარიც ხო არის ანუ ხო და ნუ ფაქტია ხო ამას ძინააღმდეგები ხო ხადია ჩვენ გვინდა რომ საკონტრაქტო ჯარი იყოს აი ამ ქვეყანაში და ერთადერთ პარტია ვართ რომელიც სადაც ბიუჯეტის გაორმაგებას ითხოვს ანუ მართლა მინიმალური ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე დაბალ ბიუჯეტიან სამინისტრო არის სადაც უწება და როცა აი ამ ფონზე ამ კონფლიქტურ რეგიონში როცა შენ განგებ სპეციალურად მე ვითომ ვიღაცას მე ხელს მოკიდე ვიშკაზე დააყენებ და შლაგბაუმს აწევნებ და აწევნებ ხა ეს თუ ვინმეს თავი შეუძლია მოიტყოს და თქოს რომ ჯარი ნუ კი ბატონო მაგრამ ჩვენც გარ არის ჯარი ადამიანებს არ უნდა წაართო მათი ცხოვრების ერთი წელი აი ამ იდიოტობაში ჩვენ ეგრო გონია და ამის კვალდაკო ჩვენ ხო იმას არ ვუთ რომ ჯარი გავაოქმოთ სულ და ვილოცოთ უბრალოდ მე და აღარაფერი აღარ დაგვჭირს ხო მაგრამ თქვენ ეხმარებით ახალგაზრდებს რომ არის თავი ჩვენ ეხმარებით ახალგაზრდებს ჩვენ ეხმარებით ახალგაზრდებს ვიშკაზე დგომას არიდონ თავი იმდენ რომ ჩვენ თუ გვინდა ჯარი ამაში უნდა დახარჯოს სახელმწიფო ფული ა ფული რომელსაც ხო მაგრამ არ თქვენ რატო წყვეთ ამას? არ თქვენ რატო წყვეთ? ჩვენ რა ვიცი ვინ წავიდეს ჯარში და ანუ თქვენ ფაქტობრივად სახელმწიფო საგარკვეული მექანიზმი იწევს ადამიანებს ახალგაზრდებს ჯარში რომ მათ ქონდეთ მზადყოფნა რომ აი ღმერთმა დაიფაროს რამე რომ მოხდეს რომ საკუთარ სამშობლო დაიცვან ხო? ქავდა მაგა თუ ეს მზადყოფნა აქვს ახალგაზრდებს? არა როგორ ვიგავთ? და იმ ახალგაზრდას ეუბნები და არა არ წიგე მოდი მოდი აქ თქვია იოლად გამოგაძვრენ. არა რა საბა არა ეგ არ არის? თუ მზადყოფნა აქვს ადამიანებს ეს მაშინ 50000 ადამიანი არ მომართავდა გიჩს ჯარში არ წასული სურვილის გამო. აა, კარგი ახლა. ა მოიცავს რა კარგი. ეგ რატო მოგმართეს რომ ძალიან იციან ახლა იმათ შეგვიდეთ რა ხდება, ნამდვილიც არ არიან ჯარში. აა, საიდან იციან? იციან ისევ ამათ მოყოლილინა. ასლაპარაკობთ. ეს რატო? იმიტომ რომ გვიშლიდნენ ხელს, ვერ მოხდა უნივერსიტეტში იმ წუთას და ერთი წელი ტყვილო უნდა გაეტარებინა მართლა იმ ვისკაზე, თორე ნამდვილად ჯარი რო ყოფილიყო, ჩემი შვილი ნამდვილად. აი ნამდვილი ჯარი რომელი? არ არსებობს. მაკა მართლა მიდიან და ეხლა იცი რა მითხრა ჩემო გიორგი არც არსებობს ესე თუ ყველამ თავი არის და როგორი არიდაო ჯარი ხო ფული უკაცრავად ფული უნდა ჯარს ჯარის კაცი და იყოს ყველაზე ეს ჯარია ყველაზე დაფასებული პროფესია შეიძლება იყოს ალბათ ესე ცოტა ისე რა თქვა რა ეს ნუ ჯარის კაცი იცით ჩემ სიახლოვეს ჩემ საახლობლოში არიან ადამიანები რომლებიც საკონტრაქტო ჯარზე მსახურობენ ჯარში მსახურობენ მაგრამ იმათი შემოსავალ დანაზღაურება არის მინიმალური. ის შვებულების ძღები რო აქვს ეს ხალხი, ძირითადად სოფლები და რეგიონებიდან წამოსული ხალხი არის, ანუ ქალაქელებიც მაჩურს თბილისელებიც, ხო? იცით რა შვებიან? მუშად მუშაობენ, რომ 20-25 ლარი ყოველდღე დამატებით ფული აიღონ. შვებულებაში რო ჯარისკაცი ერთი კვირა თუ ორი კვირა დაბრუნდება, წარმოიდგინე რა დღეში არის. ამ ქვეყანაში ვის შეიძლება რომ მოანდომო ჯარისკაცობა?
ვისნა მოანდომა რა უნდა უთხრა პირიქით. აბა შეხედე დასავლურ სამყაროს, შეხედე ამერიკის შეერთებულ შტატებს, ჯარისკაცი რო ხარ ღმერთი ხარ. სადა ყველა გზა ხსნილია შენთვის, ყველა კარი ღია არის, ყველა პატივის ცემით მოგმართავს და თუ გინდა რომ შენ ამ ქვეყანაში ვინმე ჯარისკაცობა მოუნდეს. ესე რაღაცა დახეული იმით კი არ უნდა იმასაკნა და ვიშკაზე კი არ უნდა დააყენო და ღირსება კი არ უნდა შეულახო. ჯარისკაცობა არის ღირსების სამსახური. ხადია ზუსტად ხო და ღირსების სამსახური რო არის ღირსეული პირობებში უნდა ყავდეს ეს ხალხი. აბა გადაუხადოთ ადამიანებს ვისაც ბევრი ადამიანი იქნება მსურველი, ვინც საკუთარ სამშობლოს დაიცავს მათ შორის, მაგრამ აი ვიცი ღირსეული პირობები უნდა შეექმნას იმ ხალხსა რა. აბა გადაუხადოთ 3000, 4000, 5000 ლარი ვინ არ წავა, როგორი ეფექტური თავდაცვა აღარ იქნება, ხო? ცხადია იქნება, მაგრამ ის რომ სახელმწიფო თავდაცვის უწყება შინაგან საქმეთა სამინისტროს უწყებას დაუქმდება რა, იმის გამო რომ დაცვის პოლიციაში ფული არ გადაეხადა 800 ლარი და უფასო მუშახელი არის. ეს არის თუ შრომი ექსპლუატაცია თუ რამეს ვიტყვით, ამას სახელმწიფო ჩადეს პირველ რიგში ამ ადამიანების მიმართ. ძალიან მაღალი უნდა იყოს ანაზღაურება გეთანხმებით აბსოლუტურად. ჯარი არ არსებობს ჯარი. ზოგადად ძალოვანები. ხო, არ არსებობს არც ერთი ქვეყნის არც ერთი ჯარი, რომელსაც არის ეფექტური და რომელსაც ის ესე იგი სახელმწიფო არ ხარჯავს ამაში ფულს. აი ამაში უნდა იხარჯებოდეს ფული და არა იმაში, რასაც ასე ჩვენ ხედავთ ხოლმე. პრიორიტეტების საკითხია და ჩვენს ხელისუფლებას ეს პრიორიტეტი არ აქვს, ხო? პრეზიდენტი ყოს რომელსაც ყარო ჯარი არის, ხო? და აზმოყოლებო ხო გვახსოვთ ეს სიტყვები გახსოვთ ალბათ რა. საერთოდ რომელიმე ინსტიტუტი არსებობს? ხო, არაფერი არ არსებობს, ბუტაფორი არის. ბატონო, სიტყვენ ეს თემა ჯართან დაკავშირებით? ხო, მეც მგონია რომ იცით და მაინტერესებდა. მე ბატონ გივის კითხავ იმის საზოგადოებრივ პოზიციას. ჯერ პირველ რიგში მე მინდა დღეს უწმინდესის და უნეტარესის დაბადების დღეა, 90 წლამდე მიაღწია. მე მაგალითად ხანდახან წარმოვიდგენ ხოლმე თავს მის ადგილზე და ასეთი შეურაცხყოფები რომ ვინმე მომაყენოს, იქვე გამისკდება გული და მოუკვდები რა სითმეს ეს ადამიანი. რეებს ითმეს, რა შეურაცხყოფას ითმეს. დღესაც დაბადების დღე აქვს, ხო შეიძლება დაბადების დღეზე მაინც გაჩუმდნენ და ენას კბილი დააჭირონ. არა, ძაღლებივით ყეფავენ, მისეულები არიან და უნდათ რომ დაკბინონ, მაგრამ არაფერი არ გამოდის. ჯარი კი არა. ქრისტეს ებრძვიან, ეკლესიას ებრძვიან. პატრიარქსი არ ლაპარაკო, პატრიარქი ნუ ადამიანია. ეკლესიას ებრძვიან, ქრისტეს ებრძვიან. და თვითონ ქრისტერა ჯვარზე არ გააკრეს? რა ქრისტერა როდის იყო ნაპატივები და გააკრეს არა, გავაკარით ადამიანებმა და კაცობრიობა. თქვენი თავიდან ნოაირიდებ, ყველა ვიყავით ამ ამბავში. არა, გასაგებია და დღესაც ქრისტეს ჯვარზე აკრავენ. ფიზიკურად აღარ არის ახლა აქ, მაგრამ დღესაც ბევრი თავისი საქციელით ქრისტეს ჯვარს აკრავს. ხო და მე მინდა მოლოცვით დავიწყო, მისი ღვაწლი ნამდვილად ფასდაუდებელია, მე ხო მახსოვს როგორი იყო ეკლესია 1977 წლამდე და როგორი გახდა ეკლესია მისი აღსაყდრების შემდეგ. ეს ერთი მილოცვით დავიწყე და ახლა რა მკითხეთ, ჯარზე მკითხეთ? და რა გახდა? მე მაინტერესებს, მე არ ვიცი. რა? ეკლესია რა გახდა? რა გახდა? რა იყო და რა გახდა? კი, იმიტომ რომ მე პატრიარქის პირველი მრევლი ვიყავი და ძალიან კარგად ვიცნობ პატრიარქს. მაშინ უნდა იცოდეთ რა გახდა ეკლესია. ხო და რა გახდა? მე მაგალითად ანუ სხვაობას ვერ ამჩნევ. ამას ყოლის ხმაობთ? მაკა უარესი გახდა. კომუნისტების დროს მომნათლეს სახში. მაია ჩიბურდანიძეა სხვათაშორის შემინათლია და ისიც იყო მრევლი და მაიას მოკითხე ჩემგან. დიდი ხანი არ მინახავს. და ჩვენ ვიყავით ერთი მრევლი. ეკლესიის პატრიარქი იყო ჩვენი მოძღვარი. მაშინ 50 კაცზე მეტი არ დადიოდა ეკლესიაში და იცი როგორი გულწრფელი იყო ეს ყველაფერი და მერე რომ მოემატა ეს მოემატა ხალხი, მერე ფულები რომ გადაუხადეს ამ იმეებს და რაღაცა, სულ გაგიჟდა ეს ეკლესია, არავინ აღარ აინტერესებდა. რაღაცა ფარისევლური რაღაცები წავიდნენ იქ, რაღაც ანტიკვარები, შეძენები, გაყიდვები რაღაც. აი ბიზნესი წავიდა რა ეკლესიაში და აღარ გინდოდა იქ ყოფნა, ხვდები? თორე სულიერი მამა იყო ჩემი პირადად. ეს პატრიარქი. პატრიარქი კი, ილია მეორე იყო ჩემი სულიერი მამა, მაგრამ მაშინ მე არ ვიცოდი რომ რუსული ეკლესია თურმე ესე იყო ჩასაფრებული და თურმე ეს ღვივდებოდა და დღესაც ულოცავს რუსი ის პატრიარქი და ამას მშვიდად ვიღებთ ჩვენ ყველაფერი და აგერ ბატონის სოსოც აღფრთოვანებულია როგორ ულოცავს. კი, აღფრთოვანებულია ნამდვილად, იმიტომ რომ რუს პატრიარქთან ერთად ილია მეორეს მიულოცა მთელი მსოფლიო
პატრიარქმა და ამავე დროს კათოლიკური ეკლესიის მეთაურმა. ხო, რუსი პატრიარქის მიღწევა არ უნდა მიიღოს წესით და რიგით. რა უნდა თქოს აბა? უარი უნდა თქოს. რატო უნდა თქოს? ომი გააღვივოს? რატო? არა, ომი არ ღვივდება. ომი გვაქვს ჩვენ, მაკა 30 წელიწადია ომიდან ჩვენ. მაგრამ აი აბა რა უნდა თქოს? არ მინდა. არ თქვა უნდა მიიღოს სანღებიან არა. პრინციპული უნდა იყოს. ხო, ეს თქვენ რომ მოგილოცავენ რუსები, რუსი ეროვნების მე რუსები არ მომილოცავენ არასოდეს. თქვენ თუ მოგილოცავს მე მიულოცავ ცოტა ხანში ბიზნეს თავით რუსებს. არა, ბიზნა ეხლა ჩვენ ბიზნეზე არ დაგვიწია ლაპარაკი. მოღალატეთ რომ გამოვაჩინეთ. თქვენ რომ რუსი ეროვნების ადამიანები მოგილოცავ დაბადების დღეს, თქვენ ნუ მიიღებთ და მის უწმინდესობა ღებულობს, იმიტომ რომ მან განათლება იმას ღებულობს, მან განათლება მიიღო რუსეთში, ზაგორსკის სასულიერო აკადემია დაამთავრა, საკანდიდატო დისერტაციაც დაიცვა იქ ძალიან სერიოზულ თემაზე და რა თქმა უნდა რუსი პატრიარქისგან ის მიიღებს მილოცვას, იმიტომ რომ რუსი პატრიარქი, ბერძენი პატრიარქი, ბულგარელი პატრიარქი და სხვა ყველა მართლმადიდებლური პატრიარქი, კიპროსის პატრიარქი, ყველანი ემსახურებიან ერთ დიდ მართლმადიდებლურ ეკლესიას. რუსეთის პატრიარქის მაჩორის ქრისტიანობას ემსახურება. აბა რა ემსახურება რუსეთის პატრიარქი? პუტინის რეჟიმს ემსახურება რუსეთის პატრიარქი. რეჟიმს? კი, უკაცრავად ერთ რამეს, თქვენ თუ იცით დანარჩენი მილოცვებით ქრისტიანობა სოფლიო მეგეთ პროტოკოლია და ულოცავენ ხოლმე. ხო. თუ იცით რითი განსხვავდებოდა კირილის მილოცვა დანარჩენების ტექსტის მოსალოდის ტექსტისაგან? არის ძალიან არ დაინტერესებული არა ერთ სიტყვა აი შეიძლება საგულისხმო იყოს დაინტერესდი რომის პაპის მილოცვა თქვა რომ თქვენ საგალობლებს მე ლოცვის კი ბატონო კითხულობო და ძალიან დიდი მოვლენა იყო გასულ წელს როდესაც სიქსტის კაპელაში სადაც მე ნამყოფი ვარ და უბრალოდ ჩურჩულის უფლებასაც არ გაძლევენ იქ ზედამხედველები ამღერეს ქართველები. კი ბატონო, მართლმადიდებელი ქართველები. ხო, რა ვიკითხეთ? აი ნახეთ, გეტყვით, შეიძლება საგულისხმო იყოს თქვენთვის საინტერესო აღმოჩნდეს. კი, ახლა რა ვიკითხეთ? აი ნახეთ, მოთმინები ძის და აი ერთ სიტყვი ახლა მოკლედ იყვი, ყველა მათგანმა თერმა საქრისტიანომის მოლოცა ილიამე ორეს იუბილე ტიტულატურა რაც აქვს, რომ მოიხსენებათ თბილისის ხუმაფხაზეთის რაღაც იმის. ანუ ეს თემა არ თქვა ხუმაფხაზეთის. კი, ხო, ეგ იყო სხვა და ალბათ ქავატონი უნდა მაგას გულისხმობდა, რომ არა, გარდა მაგისა, პრეზიდენტს ათრევენ და ხო, ეგ სხვა ამბავია ეხლა. აწამებენ, წამებით აწამებენ. ანუ დამოკიდებ პრეზიდენტს ეს პრეზიდენტი. პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი. სალომე ზურაბიშვილი დანიშნული თქვენი არჩეული პრეზიდენტია და ხალხის მიერ არჩეული ყავდა ერთი ზვიადი და მეორე ყავს მიშა. მიშა პრეზიდენტი თქვენ არ არის ქალბატონო, თქვენ რა იცით? ნუ ეხლა თქვენ რა იცით? რა იცით? მე პარლამენტის დეპუტატი ვიყავი 2003 წელს, რომელიც მიშამ ნახევარი დაითხოვა და დატოვა ის მარტო მაჟორიტარი დეპუტატები და შევარდა პარლამენტში ბანდიტივით, ტალახიანი ფეხებით გადაიარეს დეპუტატების მაგიდებზე, გააგდეს შევარნაძე, ჩამოაგდეს ივიდან, რა ქვია, ტრიბუნები? გასაგდები ბევრი ვინმე. ამ თემას დაუბრუნდებით საკაშელეს თემას. გასაგდები და ესე ვარ. გირის სიხარულეს მოუსმენ. რუსები უნდა ვაგდოთ ქვეყნიდან. უნდა აი რუსები დანიშნული პრეზიდენტები, ჯაბაიოსელიანის ჩამოყვანილი პრეზიდენტები უნდა ვაგდოთ ქვეყნიდან. დიახ ბატონო, უნდა ვაგდოთ. და მიშა ვისი ჩამოყვანილია? მიშა აქ დაიბადა და გაიქცა. არა, ვინ ჩამოიყვანა? რუსეთში არ მომღვაწეულა. თქვენ იცით მიშა ვინ ჩამოიყვანა? არ მაინტერესებს. კირკორიანი, ამერიკელი სომეხა მილიარდერმა, სომხური ლობის მეთაურმა, ამერიკაში სომხური ლობის მეთაურმა. ხა სომხური კიდე რაღაც ხან. არა, მე გეუბნებით რა იყო. დიდი მადლობა, ბატონო. მე გეუბნებით რა იყო. ა ბატონო, დაგვიბრუნდით, მოიხედეთ აქეთ. აი უსმენთ ხოლმე როგორი მდგომარეობა გვაქვს ქვეყანაში? ხო, აი ლაკმუსივით არის ეს გადაცემა. გამოგზავნა მიშა. კარგი, სააკაშვილი კიდე ახ საშუალებას ამაზე ლაპარაკი. თუ გაინტერესებდა, თუ არ გაინტერესებთ? ზვიადი ვინ გამოაგზავნა? ზვიადი ხალხმა აირჩია. ხო. რა? კაი, მაგრამ ვინ აირჩია ზვიადი? პუტინმა გაგზავნა? კიდე კაი, ზვიადზე მაინც რო არის. ვინ გააირჩია? ზვიადი აირჩიეს და იმიტომ დაამხეს, რომ ზვიადი აკეთებდა ქართულ საქმეს. ამიტომ დაამხეს. კარგი, მადლობა. მადლობა, გივი სიხარულიძეს უსმენ. ეხლა რაღაცნაირად ვილაპარაკო, ჯერსადი თემა სოფლიომ. ჩვენ მე მაგასაც ხალხად არ ჩემთავს თული და არც არავის, იმიტომ რომ თემა სოფლიომ დიდი ხანია, ზურგი შეაქცია ღმერთს და სატანას ჩამოართო ხელი. იმ ქვეყნებში, სადაც 12 პუნქტია
გათვალისწინებული და იმ 12 პუნქტში არის რომ თუ ქალი ქალს არ მოიყვანს სწორად და კაცი კაცს არ მოიყვანს ისე შენ ევროკავშირში არ მიღებენ მე მაგისი არაფერი არ ამბობ. სად არის? სად არის? როგორ გეკადრებათ ყველგან იგი არა ეხა მოიცანო შენ. არა მე ჯერ ჩემი მალაპარაკეთ მე და თქვენ თქვით. თქვენ. ამიტომ მე პირადად ესეთი მე ვარ ქართველი კაცი კავკასიელი ვარ. არც ევროპიელი ვარ. რუსებიც ფეხებზე მკიდია ევროპელებიცაც უყველა. მე ვარ კავკასიელი კაცი. Da çemiz sisxi ari kartveli katsi da çemtis kartveli kari ari temamosinebit samso unda iqos da kartveli katsi vashkatsi unda iqos da ras taqurem chamokidebuli pederasti me ertuti ga va robo tume malaparake me unda vtkat martals ambo me chemi isamak damokidebuleba ra chekeba me chemi valdebulebebi ra chekeba dgevandel imas ra kvia terminologia da kontrol dgevandel imas პატრიარქის ის იყო ის არის ხო დაბადების დღე. ხო მე არ ამწავს ახლა ახლა გინება და მე როგორ შეიძლება ახლა ყოველთ დაუშვებელია კაცის ამხელა კაცი 90 წლის ადამიანი გახდა. ახლა იმის გინება და რაღაც მე ჩემთვის მიუღებელია. ის რომ რუსეთის პატრიარქი რა თქმა უნდა პუტინის მომხრეა და რასაც იცეთვის იმას აკეთებს მაგაზე 200-ზე არ არსებობს. მაგაზე 200-ზე არ არსებობს. ბატონსო არ გეთანხმებ. არა, სოს ბატონსოსო სხვა რამე თქვა, მაგრამ ხა კაცმა მიულოცა და რა კრაზე თოფ ქوارეთვის, არა. ნოს მილო. ქრისტეს ემსახურებია უნდა მაღაზია იყოს საუბარი. ქრისტეს ემსახურება მართმადიდებელი. ბატონმა გივიმ სწორად თქვა, ემსახურება რეჟიმს. გეთანხმებ ბატონო. ნუ რა თქმა უნდა ხა ის პუტინის ძინავდე რო არ წავა მათ 200-ზე. ეხლა მეორე. მე ხშირად ჩემზე იძახიან, აუ, ეს ამათკენ არის. რა საითკენა ვარ? ირდაპირ თუ გინდა ჩამოვთვლი თუ ვინმე ჩემი მტერია ხელოვნებაში წერლებში და მსახიობებში ფოლკლორის ამბავში სულ არის ბიზინა ივანიშვილის უახლესი მეგობრები და ჩემი დაუძინებელი მტრები შეიძლება რომ მე ბიზინა ივანიშვილს უყვარდი არა მაგრამ მე ვთქვი ერთი რამე და გავიმორებ ყველგან დღეს ომში რო არ ჩაგვითრიეს და უბედურ დღეში არა ვარ და გიტრებდნენ უკრაინაში უნდა წახვიდე იომო რითი ჯოკი ხო და არ ვიცი აი რითი ჩვენ რო ომში ჩავწრეული ყავით ეხლა ჩვენი ნასახი აღარ იქნებოდა და თუ ეს მართა ბიზინაა ისე ხო ხო ბატონო მითხარით რითი მიდიოდი არ ვიცი შვილო ჯოკი არ ვიცი ანუ იყოს თუ არა ეგრე რო სტერზანდერო იყო და რაღაცა უნდა ჰელი ევროპარლამენტი და ევროკავშირი მომართულია იმისკენ რო საქართველოში გაიხსნა რატო იძახეთ ამ თქვენს რითი როგორ ვიძახეთ თქვენს კატოს ტელევიზორშია გამოწევა ომში როდესაც ადამიანი მიდის რაღაცა ხომ უნდა ეკავოს ხელში მაგრამ რა უნდა ეკავოს სად გაქვთ იარა რითი მიდიხართ რა არის ეგ არაფერი არის რა არის მეორე რაღაც მეუნებია ევროკავშირი ყველა უკრაინა დაწამული აუცილებლად თუ ქართველი უნდა წავიდეს ევროკავშირში როგორ რა ლაპარაკობთ ეგ კაცო რა არ გაგიგია ევროკავშირისგან არ გა ყველა მთელი უკრაინა დაწამული ევროკავშირი ყველა მაღალჩინოსნების გარკვეული განცხადებები მის რომელიც იყო მინიშნება ან დაუშვათ ის ფრეტა იყო რომ რა მე აი უნდა გამაგალე მაგა ეს უნდა შვილო რა ერთი წუთი მე არ ამწავს ეგ. ჩვენ ქართველები არავით და რომში არ უნდა ჩავერიოთ. იმიტომ რომ ჩვენ არაფერს არ წარმოვადგენთ. დავიღუპებით, ძმაო. ჩვენ რომში ჩავიწვია. აი, აქ იყო მორალურ გვერდში დგომაზე საუბარი და არა ომში. მორალურად არ დგევართ გვერდში ყველანაირად რა? რითი დგახართ? მაგრამ რითი არ დგახართ? გაუხსენით, საბავშვო ბაღები გაუხსენით. ეს უკრაინელებს პენსიებს. არა, კაცო, უკრაინელებს პენსიას უხდის ჩვენი მთავრობა ყოველ დღე. პენსიას საკუთარ ხალხს არ უხდის და ოდა იმას უხდის საკუთარ ხალხს აკლებს ამ ზღაპრებს. საკუთარ ხალხს მაგიტომ აღარ მწამს მაგ ეკლესიას. აი ეს ფარისევი რა არის? ზღაპარი და ჩვენთვის ზღაპარი არ არის. ზღაპარია ეს ყველაფერი რა ეს ზღაპრები დასრულდება ეს განსაკუთრებულია ზღაპარია თუ არა მე ვიცი რომ უკრაინელები მივიღეთ გულში ჩავიხუტეთ და სამაგიეროდ უკრაინის ხელისუფლებისგან მივიღეთ უკრაინელი არა პრეზიდენტს დაახრეთ წინ და უკან და აწამებთ რა უკრაინელი მიიღეთ თქვენგან არაფერი არ წამს არავინ პრეზიდენტს დაახრეთ დღეს რა ხდებოდა პრეზიდენტი არის სამაგიეროდ სოფლიოში ხო ნახეთ რა ხდებოდა პრეზიდენტი არის სალომე ზურაბიშვილი კარგი ერთი წუთი ნიკას პრეზიდენტს დაატრევენ ალბი პრეზიდენტი არა ერთი ნიკა ერთი წუთი ალბი თუ არა ალბი პრეზიდენტი ფასდა მე პირა მე მინდა თქვა რა მე იცი რა მე ნაღდი ლაპარაკი ვიცი და ეს პირს უკან არ შვები რაღაც არავით არ მე მომხრე არა ვარ არავის ამათი კაცო რა საქმე მაგ მაგათთან მაგრამ მე თვითონ ხშირად ვიძახი აი ამ კუთხიდან ხო და ეხლა ვიტყვი
Me şen kargat hisiro, şuid gen avar şen kontrolü ahal çalıtsat Paris. Şuid gen. Şuid gen o Paris'i şen kontrolü bekar. Ralamaz eko Paris'i de eko kanate bulu da. Gam şen erbun. Şem şuiler zemin savar. Ev sütkuydak ide gavi me oreb. Me suara me şiar verev, yar vitsi. Dğes, Tbilisi. Ay, öyle ubne bir ay sıra, Orbeliyani, İsteni, Rus. Dğes ro Tbilisi yari. Kalamazi. Me geune bilo Paris'i de nakunda çamu uyden da akşefte nakatsalizat hissettim şöyle yedim. Eseti galamazı bunu Tbilisi. Eklaru, eseti galamazı. Me harminak ya eseti namazı. Arsene, getahmevi. Sopluyoç, yari mesamem, sopluyo omi. Halkı koyla persi, ise yak etepsiro, ise tanhe bide, rağatse bide, kadağınat ile bulos, adamiyan ebzero, rağatsin ayra, çimşili, tarma ukutnes halkı. Da, çven, eseni, raşi ihtiyan pulus. Rast mı bunu bit? Eseri moparuli pule bit kaç etti? Egar bitti, şuna bitti ya. Eseri moparuli bitti. Egar bitti, eseri. Am satkan, kartuelips. Am kartuelips. Eki, eti, eti, kmilisi her şeyse var o akat seçat. Umçe neresi? Da hariyes umçe neresi? Da gankare buluya, bavçe bir de, am bavi ya, ramde çekal. Baş ara bir de rani, kar, nasıl para kobe kankas? Ki, Rusiz bavçe bir kankas. Hiç Rusiz bavçe bir kankas, o kartuelip bavçe bir tanesi alsan kankas. Ben o amatı megobarım o sponsor mıya? Çünkü ben ara ara amat megobarı pişirip bir zaktı. Ya baba mega dans kargi hemen zekam suyu zaktı dans suyu diye bir zaktı. Artık ben o amatı megobarı rodisi o maga şen mayıncısı rodisi o maga. Ankara tuğla suyu sevmiyor mu? Ankara tuğla suyu. Ama mani de açıyor şey. Ben o perde bir zaktı. Kala ki mobsor şebi. Ra. Ben o perde mobsor. Vakis parti. Ray kamde rayı o. Vakis parti. Ray kamde rayı o. Ray kala ki kon. Deniro da o. Da artık baba. Hayır hayır. Ben de dedi ubeduri mi dres? Dai kolas bivido dida ay ay rugorisi raga sarak doba kolas dedi ubeduri mi dres? İko tüton kalatse kat sundu taro bedire ba moyta na kalki dida uçmat es ubeduri mi? Moyta da maga sundu da es ha? Es bumerangi vit triale bza bedire ba kiyar unda magas maga sunda polis gakete ba. Polis gakete ba ra şu aşin kolas. Polis magi ra kalatse. Uaresi mo. Polis magi ra kalatse. Aruda mo unda. Ari her şeyi kilale meri. Nahi var İtalya şey arız kalatse biznesi ra tunda kalatse tbilisi gakete. ეს ჩვენ არ ვიცით ის რა უნდა არა მე ვიცოდი რა ხოლმე რა გაჭირდა მაგრამ პოლიტიკოზე ჩემ ანალიზს ვაკეთებ შეიძლება ვწდები შეიძლება ვწდები ხასაც მიეცეთ საშუალება რომ კი ბატონო გისმენთ რაზეა ლაპარაკი არა მოусმენთ პრობლემაა და არ არ გეჩრებათ რა და არ არა გელოდებათ როგორ გეკადრებათ რა გეჩრებათ და ამიტომ ძალიან ძილობიანი ძალიან ძილობიანი ადამიანია როგორ მოკლედ ხო რამდენიმე საკითხი იყო და შემესწრები რომ მოკლედ კი ბატონო ხო ну ერთი უკრაინის მხარდაჭერას რაც შეეხება და უკრაინის უკრაინასთან ჩვენი სახელმწიფოს პოზიციონირებას რაც შეეხება მე მგონი ნათელი არის როგორ გადანაწილდა უკვე მთელს დასავლურ სამყაროში კი არა და უკვე არა დემოკრატიულ ქვეყნებშიც კი აქამდე რუსეთის და პუტინის მოკავშირეები ვინც იყვნენ ან ზოგმა მათგანმა
აზრი შეიცვალა ან ნეიტრალური დარჩია, ხო? სულ რამდენიმე თითი ჩამოსათვლელი ქვეყანა არის, ვისთანაც კავშირი ვის არის, ვინც მოკავშირეები არიან, ასე რომ ვთქვათ, პუტინის და რუსეთის რეჟიმის, ხო? რომელიცაც ახლა ჩვენ ვხედავთ, რომ თეთრი კაიდღი არ უწელია და მარცხდება. რუსეთის რეჟიმის მოკავშირე როგორ უნდა იყოს, ხოლმე გამორიცხულია. ახლა რა შეიძლება ომში ჩართვას, ხო? და ხო, ახლა ჩვენ უნდა გვესმოდეს ერთი რაღაცა, რომ უკრაინა არის ქვეყანა, რომელიც არის ომში, ომში და გაჭირვებაში და ბრძოლაში მყოფ ადამიანს შეიძლება მისი ემოციური თუ რაღაცა რაღაცა ეგეთი ან მისთვის ეგოისტურად სასარგებლო რაღაცა შეიძლება თქვას, ხო? მაგრამ თან ეს არ იყვნენ ოფიციალური, ანუ მათ შორის ვიზეც არა, სხვა რამეს ეხა იქით იყო მათ შორის რადაში, უკრაინის რადაში ოპოზიციური დეპუტატების სიტყვები იყო, ასე ხშირად დატრიალებენ ხოლმე ოპოზიციური დეპუტატების იყო, რომ აი აფხაზეთში გაისერნეთ, სადაც გაისერნეთ. მაგრამ ნუ ახლა ეს მე ამაზე რა ვიცი ხა, ამაზე ჩემ ხო, ეს მე მესმის, ან ჩვენ შევეცადოთ ამას, შევხედოთ რომ იმ მათ დაძახილზე არც არავინ იარაღის არაუღია და არ დიდი შემაკავებელი რაღაცა უიდა მღილვარება არ ატეხილა ხო ამ ქვეყანაში. დასავლეს რაც შეეხება, რა ვიცი, მთელი დასალური სამყარო ორიენტირებული არის უკრაინაში ფრონტზე, ხო? ახლა მე რთულა წარმომიდგენია, წარმომიდგენი იმ ადამიან ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებს, მთელ ევროკავშირს ომში ჩართვა უნდა თურმე ჩვენი ქვეყნის და აქეთ ირაკლი აღარებაშვილი აჩერებს ამას. აი თუ ვინმე ეს ჯერა, მაშინ არ ვიცი, მაშინ მოიწონე, აი შვილო, მომიჩი ბაბა, ერთი დადახ, ერთი მათქო ეცოდა. შვილო, ფაქტი ის არის, რომ ყველანაირად ჩვენ საყვედურს გეუბნებია, რომ რატო არ ერევით ამაში. იცი და შვილო, ერთ წუთი ჯერ სადმა შევრიოთ. ეს ევროკავშირი ჩემო კარგო, ამ ევროკავშირში რა ქვეყნებია კარგად იცი, მდიდარი ქვეყნები, გერმანია, საფრანგეთი, რა ვიცი, ინგლისიც მანდიყო ახლა გამოვიდა და რა. ჩვენ კაცო, ეს გაზარტყმული ქვეყანა სად უნდა ჩავერიოთ? ხო და მაგალითად ბატონო, რომ შეგვიბეროთ, აღარ მიიქნებით ქვეყანაზე. ბატონგივი. ხო და ანუ მაგალითად, მადლობა მაგალითად, თუ ღარიბაშვილმა ეს შეძლო ჩვენ ამ ომში არ ჩამ. არ ჩამრია, მადლობა მაგალითად. ხო, ნუ ღარიბაშვილი. რა შეიძლება დავასრულებ რა? არა, ნუ მაგალითად. არის ღარიბაშვილი, არის ბიზნესის. ბატონო, დავასრულებ. ბატონო, დავასრულებ. და შემდეგ ამათ დავასრულებ. რა შეიძლება ჩვენ ხა ამაზე ორი აზრი არ არის და მე ამის გამო სულ მიხარია და მე ამაყება, რომ ქართული საზოგადოება სოლიდარული არის უკრაინის მიმართ. აბა ვის მიმართ უნდა ვიყოს? ხადია, სხვა რამეს ვთქვი, ბატონო. მადლობა, რომ ნახეთ მიმართ არ ხარ. ნახეთ. და რატო მიმართ? მადლობა. დავამთავრებ თუ შეიძლება. აბა, აბა, რა შეიძლება? რაც საშუალო იქნება. ბახმუჩი რო ხალხი იყო ცო. რაც შეიძლება ეგრე. შეიძლება დაუკრათ. რაც შეიძლება ხელისუფლების, რაც შეიძლება ხელისუფლების პოზიციას, ხო? თებერვალში 24 თებერვალს შესულდება ერთი წელი, რაც უკრაინაში ომი მიდის. არც ერთ ქართული ოცნების წარმომადგენელს, არც ფორმალურ და არაფორმალურს. გამარჯვება არ უსრულებია უკრაინაში უკრაინისთვის, აი ამ ომში. სამგორ საცოცხლო ომი არის. აი 21 საუკუნეში ძალიან დიდი მოვლენაა, ხო? მესამე ეს ხალხი რო გამოდის? კი, ეს ხალხი აი ამ გაჭირვებაში დატოვებულ ხა, სიტყვის იმედად ხომ აი შეიძლება თქვა, აი გამარჯვება როგორ უნდა უსურვო, თუ მართლა შენ გული შეკეთება და თუ მართლა მხარი არ აქვს არჩეული. ანუ რას უსურვებენ ისინი, ხო? მშვიდობას. ანუ გამარჯვების თქმა რა გახდა ერთი? მოდი ახლა ცოტა ცივი ექსკურსი გავაკეთე. როგორ სიხსნება ეს არის? არა, ეგ არის ისტორიული. არა, ეგ არის მოტყובה არის. რატომაც არის ეს? არგუმენტი ვიცი. ხო, ვიცი, ხო, ვითომ არ გავაღებ, მაგრამ რა, რა, არ გაღიზიანებს. სიცხვილია, კაცო, ეს ხო არის. თელი იმას რა უსურებ შენ დაგარ. გასაგებია. თელი თან ამავდროულად ყველაზე სარკასტული და ცინიკური ეგ არის, რომ ეს ხალხი პოზიციონირებენ ხოლმე აი ქართული გაგები და ეს არის ყოველგვარი ქართულისაგან დაცლილი, ქართული ფილოსოფიისაგან დაცლილი. ეს გრუზინული გაგება. ხო, ეს არის, ეს არ არის ქართული გაგება, ეს არის საბჭოთა მენტალობის გაგება. ეს არ არის ქართული. როგორ შეიძლება შენ მეგობარს გამარჯვება არ უსურვო? აი, რა ვიცი. მეგობრები არიან ეგენი, მთავრობა, მეგობარია? არა, მთავრობა ზელენსკი მეგობარია? ბატონო,
სოსო მთავრობა ვერ იქნება ბიზინა ივანიშვილის მთავრობა მეგობარი უკრაინის მთავრობა ჩვენი მთავრობის მეგობარია არა ჩვენი მთავრობის მეგობარი რაც არ ამბობ ისე რატო უნდა იყოს აცნობიერე ვარ ჩვენი მთავრობა ხო ხარამესო დავასრულებ რა ჩვენ გვახსოვს ხო უკრაინაში ომი ეს ჩვენ არ გვეხება ისე უკრაინელები დაიჩაგრებია ნახავთ აი ნახავთ ვინ როგორ დაიჩაგრება ნახავთ დაჩაგრული ვინ არის და ვინ იბძვის იქ თავისუფლებისთვის ქართველი დაიღუპა უკვე მეკი რა უნდა ხერგა არა მე სვამო ბატონო სოსო და ვინ იბძვის იქ თავისუფლებისთვის და თავისუფლებისთვის დაცემული და მკვდარი ადამიანი დაჩაგრულია თუ ვიღაცის მონამორჩილებაში იყო მოურავ ივანიშვილის ვინ არის დაჩაგრული ამას დრო და დრო გამოაჩენს და საზოგადოების რეაქცია იქნება მე რომ მეორე ხარ აზერ საუბრობ ხო საერთოდ გასო 40-მდე ადამიანი დაიღუპა უკრაინაში სამ ძიმრის მისვლა კი არა თქმა გაუჭირდათ და რა შეიძლება იყოს ტერთან ბრძოლაში დაცემული და მკვდარი ადამიანისთვის ყველაზე დიდი შეურაცხყოფის მიყენება სულში ჩაფურთხება ოჯახის არ დაფასება რომ მას ტიკო უნდა ეძა ხო რომელსაც აუპატიურებენ ვინ უძახა ეგეთ მე არ პაპუაშვილი ხო მე გამიგია არ გამიგია არა მე გამიგია სწორი ბატონო სოსო სწორედ აქედან გამომდინარე ვამბობ თუ ყველაფერს რაც ვცელდება ხოლმე რასაც ისინი პაზუხობენ ვერ გაიგო და აუხსნათ კიკო უძახა არ გამიგია არ ველაპარაკო მირჩევნია რომ ღია ბაშკასებს ეძახდნენ კიკოს ის ველად გავიდი ხო აი ახლა ბატონო ხო და ესე იგი მანახე დოკუმენტი მანახე სად თქვა პაპუაშვილი დოკუმენტი სად განახოთ უნდა ჯერდეთ ტელევიზორი ერინა მომისმინეთ მე ბევრჯერ მიწევს ეთერებში გამოსვლა დოკუმენტი მომეცით და ყველგან წავიკითხავთ რომ ნახე რა გაბედა ეს პარლამენტის თავმჯდომარემ თუ ეს გაბედა თუ რანაირად გაჩვენოთ დოკუმენტი უნდა დაგუგლოთ და ნახავთ პაპუაშვილის გამონათქვამები დაგუგლეთ და ნახავთ აბა მანახეთ მანახეთ კარგი მანამდე ჩუმაც თუ არ მისმინეთ კიკო უძახა არა არა აბა მიცვალეულეს კი არა იქ უკრაინაში რომ მიდიანო ხო კეკო იმიტომ რომ ესენი არიან ფული სანაცვლოდ ფული სანაცვლოდ ვინც ფული სანაცვლოდ მიდის უკრაინაში ფული სანაცვლოდ იქ ყველა სტატია ვიღაცეები არ მჯერა მე რომ ვინმე ფული სანაცვლოდ მიდის ფრონტზე წინა ხაზზე საკუთარი ტრის ვიღაცეები და აი ეს ანაზღაურება არის სხვა რამ ბატონო სოსო და ჯარისკაც ანაზღაურება ყოველთვის ეკუთვნის ანაზღაურება სხვა რამ არის ფულის გამო მე ერთხელ თქვია მეტერში და ასჯერ გავიმეორებ ფულის გამო კონფედერატები ჩვენ ნანახი ყავს ჩვენ სომში და ვიცით როგორ გამოიყურებიან ისინი ვიცით ეს კარგად როგორ გამოიყურებიან მარტო ფულის გამო ვინც ებრძვის ეს ბიჭები არიან გმირები ესენი ფულის გამო და არაფრის გამო გარდა საკუთარ სამშობლოს სიყვარულისა არ მიდიან გმირები არიან მაგრამ პაპუაშვილმა როგორ ჩანს გამახსენდა როგორ ჩანს იმ ადამიანებზე თქვა ვინც დახარბებულები არიან ფულზე და ამბობთ ეგეთ ეს ბატონოს მე არ ვიცი ეს რა ვიძახით აბა ვინმე არის ვინმე მე არ მჯერა რომ ვინმე არის ესეთიო გამახსენდა ეგა რო თქვას აბა რა აი მოტყუებით მიყავთ უკრაინაში მოტყუებით სოფელ დადიანო და ეუბნებიანო წამოდი და იმ რა თქვა მე ვიცი თქვენ თანხმებით რა მაგან მე რა ვიცი ვინ დადის ხო და ავაშია ხო და ავაშია ხო და ჭორია მე ვიცი რაღაც მიცით სოფელ დადიანო. რა თქვა, უნდა მუსიკაციებიანო, ეუბნებიან. უსინგისოკაციაა უკრაინაშიო, წამოდით უკრაინაშიო. და ვინ ეუბნება, ვინ? არ ვიცი, ვინ, რა ვიცი. რა მეორეთ თქვენ? როგორ თუ რატო ვიმეორე? აი რატო იმეორე? რასაც მინდა იმას გავიმეორე. არა, გამახსენდაო და ხება. რასაც მინდა, ე რატო იმეორე? ეხლა არა, თქვით რა. არა, მე აღშფოთებული ვარ, ამიტომ ამ მიდგომები რა. რატო იმეორე მაშინ? კი არ ვიმეორებ, გმობ და ვინ იმეორე? მეც ვგმობ. ვინც კი ფულისთვის მიდის იქ და ვინც სოფელ დადის და ხალხს ეუბნება წადით უკრაინაში ფულ არ ვიცი ხო და თუ არ ვიცი რატო ლაპარაკობთ მაშინ და აბა რა არისო ესეო რა და არა ხო ვიცი ბეჭმარია არა მე მესმის რატო მას ამბობს მე პოლიტიკოსა ედავებ მართლა ბევრჯერ მითქო სიტყვა თუ იმიტომ რომ პოლიტიკოსი ხარ თქვენ დავიღალე უკვე ამდენი პოლიტიკოსი რატო ბატონო სოსო ორი წლების განმავლობაში პოლიტიკოსი ირინა არა მოდი ამ თავში არ დავლაპარაკო მე კიდე ისე ვარო კაცი რო აცხადეს რა გაუკეთებია პოლიტიკაში ერთი მითხარ უფასო სასწრაფო დახმარება მაგალითად ქალაქ თბილისში მე გავაკეთე დიახ მე ვიყავი სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ეს იყო ჩვენი საარჩევნო დაპირება რომ თბილისის საკრებულოში აგვირჩევდით
გავაკეთებდით უფასო სასწრაფო დახმარებას და გავაკეთეთ. უფასო საავადმყოფოები გინდა. რა არის უფასო? რომ მოდიან და რას უშვებს? სასწრაფო უფასო არის. უფასო სასწრაფო ირინა გაჭერ. მოიცა ხო არ შეიძლება ხა ყველაფერს უარი და უფასო აბა რა არის? ისა რა. მანამდე უფასო. შენ თუ გულს მისცემ ხვაზაკ მეყარა. ეს თუ აჩუქებს რა ამბავია. ისცემ ფულს ვინც არის მსახ. აი ვინ? აბა მაშა რა გაქია? უფასო. მაშა როგორ იქნება ცინიკურა? მოვლენ და აგდებულად მე ლაპარაკი. რა დაკენდავენ? რა გაგიკეთებიო? არ არის ესე. გავაკეთე. კიდე მეორე ამბავი რა გავაკეთე. კონსტიტუციაში შევატანინე ჩვენმა პარტიამ და კიდევ რამოდენიმე პატრიოტმა ადამიანმა, რომ სასოფლო სამეურნეო მიწა საქართველოს არის. კარგი, ეს ძალიან არასერიოზული. რა გაგი არიყიდება კონსტიტუცია? არასერიოზულ ლამპებზე გადავედი რა კარგი. ბიზინა ივანიშვილს უდებს ტელეფონს. აუ, ეხლა ბიზინა საქართველოს მოქალაქე შეუძლია კიდვა უცხოელებზე არიყიდება. თქვენ რომ მოისურვოთ, მიბზანდი და იყიდე. ეხლა რუსეთი და ბიზინა ივა ორი რამე გაკერიათ ენაზე. ბიზინა ივანიშვილი და რუსეთი. ბიზინა ივანიშვილი და რუსეთი. ცოტა სხვა რამეზე. ცოტა სხვა რამე დაიკერეთ ენაზე. ცოტა სხვა რამე გადააფავრო. მაგრამ თქვენ პროფესია არ გქონიათ და რაზე უნდა ილაპარაკოთ ეხლა? თუ პროფესია არ აქვს, აბა რაზე უნდა ილაპარაკოთ? რა პროფესია არ აქვს? ეხლა არა, თქვენ პროფესია არ მაქვს. პოლიტიკოსის პროფესია არ აქვს. არანე რა პროფესია გაქვთ მეთქი და არანე არან ხო და მაგას გეუნებით. თუ არანაირი პროფესია არ აქვს. რაზე? ეხლა სახიობი. სახიობი რო იყოთ მაგალითად, თქვენ ილაპარაკებდით თეატრზე, კინოზე. ექიმი რო იყოთ, ილაპარაკებდით მედიცინაზე. არანაირი პროფესია არ გქონიათ. მედიცინა. არანაირი ეკონომიკა გვაქვს, პოლიტიკა, ყველაფერი გვაქვს ესე იგი, ხო? და მე ვიცით რა, თქვენ ლაპარაკობთ ისე რომ თითქოს ჩვენ ვიყოთ ველური ტომი. არა, ჩვენ მე თქვენ დაგისახელებთ რამოდენიმე ექიმის გვას? მე ბიძინა ივანიშვილი. ახლა ორი რამე გაკერიათ პირზე. განადგურა. რუსეთი და ბიძინა ივანიშვილი. აკარა მთელი ახალგაზრდები არა. რუსეთი და ბიძინა ივანიშვილი. ხო, გასაგებია, გასაგებია. უკვე. რუსეთი ბიძინა ივანიშვილი. საარიელი ქვეყანას ვერ შეყავს. რუსეთი ბიძინა ივანიშვილი. რუსეთი საარიელი ქვეყანას ვერ შეყავს ევროპარლამენტში. იმიტომ რომ რუსეთის ეშინია. ბოდიში ამ სიტყვისთვის ფეხებს ვერ მოჭამთ ბიძინა ივანიშვილს. ვერაფერს ვერ უზამთ. გიხარი ბატონო, ეს არ უნდა ყირაზე რომ დადგეთ. ვერ უზამთ ვერაფერს ბიძინა ივანს. ბრავო. პირობას გაძლევთ მაგას. და თუ უზამთ გიხარია თქვენ ეს რა? რა სანქციები დაედება ბიძინა ივანს? უკრაინა დაადებს სანქციას უკრაინა. არა, უკრაინა არა. ბუჩი ვერ ჩავ ბიძინა. უკრაინა არა. კარგი, ძალიან სწორად წავედი. აი ჯერ დაადო სანქციები. სოფიო კანონი დაადო. ვერ ვილაპა ჯერ დაადო სანქციები. დაადებს, დაელოდებს. ეს გაუბედეს ბიძინას სანქციის დადება. ბიზნეს ძმას დაადეს სანქცია ალეკოს ვიცნობ მე წესიერი კაცია და მის ცოლს წინსაფარით რო დგას სამზარეულოში იმას დაადეს სანქცია. ნუ კარგით რა. თქვი გიხარიათ რომ ბიზნეს ვერაფერს ვერ უზოდ როგორც ამბობთ. არც მიხარია და არც კი არც მიხარია რა. არა დაადონ მე რას. არა. მე რას. კარგი ესა. კიდევ ერთი სტუმარი შემოგვიერთა. მიხარი თქვენ, მე გითხარი თქვენ ფაქტი რომ ვერაფერს ვერ უზავთ მეთქი და. ნახოთ, ნახოთ. არც მიხარია. ნახოთ. ხედავ ერთ ციცილებს, ციცილებს შემოდგომას ნახოთ. და რომ ციცილა ამ ხოლაკად. და რომ უქნათ გამოდი და ილაპარაკეთ რომ უქენით. საკმარისია, კარგი, დიდი მადლობა. კიდევ ერთი სტუმარი გვერთდება ვივამედიდან, ოღონდეს არ არის მიხეილ სააკაშვილი. ეს არის ნიკა ნარსია. ნიკა, რა იყო? აქციები ატარე, ბოლოს მეზობლად დასახლდი, ხო? როგორ ხარ? ხო, აი მოგესალმებით, მოგესალმებით. აქციები ვატარეთ. და ვაგრძელებთ კიდევაც ამ გათავისუფლება, აი ჩემ დემოტარი აქციები. ხო, რა იცი რა იმე? სამართლობრივად გერთვებით და თუ შეიძლება მე ქალთან მაგა მესაუბრება და დავამთავრებ დიალოგზე. ახლა ოპერაციულია. აქციებს ვატარებთ, რო ამბობ თქვენ აქციაზე ერთი ქელეხის ხალხი არ იკრიბება და გამეცინა რა. აი ჩვენ რო აქციებს ვატარებთ, 4-ში ნახე, ალბათ. 2007-ში რო აქციებს ვატარებდით. 2000-ში რო აქციებს ვატარებდით. რუსული. კარგი, ბატონასაც მოდი. რუსულით. გადაძეცგილი იყო რუსთაველის მოედანი და საერთოდ თავისუფლება. მოდი, ესა ნიკას ვესაუბრები და რუსი კაცი ვერ გამოყავთ სასამართლოს. მაგისთან აქციებს ვატარებთ თქვენ მე გამეცინა. კარგი, ნიკა, ვიცი რომ მცირე ოპერაცია გაიკეთე, როგორ ხარ? პირველ რიგში ამას კითხავ. ეხლა დღეს დავდექი პირველად ფეხზე და უბრალოდ და არ ვაპირებ ეხლა კამაც მართლა არც მაქვს მაგის თავი რომ ვიკამათ ვინმესთან ან არც ვიცი ვინ არის და პირველ სპარტივის თქო ვატარებდი.
Mitter patimsom da amito chagertet martla ekha dges arvapirobdi arts anari vtkat Facebook postebi chemoqvegle imtoro dges moodi azze imtoro gushin tsin gaviketse operatsia tsoda arari martevi operatsia arminda da pirdevertshi arts ar dasamali davchivdi zalyan magatro patrul ar moqtsa misashvaleba tsaneba kon bichas arabs arvelchi patrul bichas არ მოხდა საშუალება რა კარავზა მასაც არავინ არაფერს და პლენი და უბრალოდ პარალელურად თქვა მინახავთ თქვენ უცხოელის ტურისტები რომელიც თქვა ნებია რომ არ გაწევდნენ შედარებით რა ქვია ხოდა აი არანაირი უფლება არ მოხდა დემონდელო მთავრობამ რომ ღამე რო ვათევდით პრეზიდენტ სასახლესთან ან ციფრაზე დამჟარიყავთ ხო პლედი მომხდოთ პლედი წაგვართვეს პარალელურად დავაფინანსებთ დამჟარიყავთ ისიც წაგვართვეს არ შეიძლება და კარავზე და ეხლა სიტფოზე გათვალზე ხო ზედმეტი არ ლაპარაკი და ნაო ძალიან ცივი ფაქტი ეგ და მე გახდი საოპერაციო ამის გამო გადავწ გადაციების ბრალი იყო ეგ მეშვიდე ღამეს ა და გაციების გამო შეგეძნა პრობლემა დიახ დიახ და ძალიან ცივი ფაქტია როგორც ვიღაცებ რო ეძახიან რაღაც რეჟიმი და ასე რეჟიმი ქვია ამას უცად რა რუსულ რეჟიმს უბრალოდ მე პატრულს ბიჭებს მეწოდება რომელსაც 7 ღამე გავათიეთ ერთად პოლიციის კორდონთან და მე ამ გონია რომ ვინმეს უნდოდეს ვინმეს სიკვდილს ვთქვა გინდ მიხელ სააკაშვილი ხოს გინდ ნებისმიერი აქტივისტი რომელიც ქუჩაში გაიყინოს პროტესტის დროს ხო ესეთ რამე რუსეთში სარხდება მოდი რეჟიმს ამას ნუ დაარქმე მაგმიზეზის გამო იმიტომ რომ მაშინვე ოპონენტი გაგახსენებს 26 მაის 7 ნოემბერს და ასე შემდეგ როცა იშლებოდა არანაკლებად მოდი ერთმანეთ მოუსმინოთ მოდი ერთმანეთ მოუსმინოთ მე კითხავს გისვამ რა გისმენ ხო არა მე გაქცეთ მაგას პოლიციის კანონში წერია ნებისმიერ ევროპულ ქვეყანაში ჩვენ პრეტენზია გაქვს ევროკავშირზე პოლიცია პირიქით უნდა უზრუნველყოს მომიტინგის თქვათ რა ვიცი ესე რომ გაიყინოს ქუჩაში წერია კიდევაც კანონში რომ უნდა უზრუნველყოს პლედითაც თუ ის ღამეს ათევს ეს არის ცივილიზებულ ქვეყნებში და ჩვენ ვართ მიჩვენო სამწუხაროდ რა ვიცი ესეთ რუსულ რეჟიმებს ხო და რუსული რეჟიმი იყო სააკაშვილის დროს თქო მაგიტომ მკითხე იმიტომ რომ 27 ნოემბერი 26 მაისი და სხვა აქციები როდესაც ირბეოდა წყლის ჭავს უშენდნენ ტყვიებს უშენდნენ ხელკეტები ცემდნენ და აგდებდნენ ეგ ევროპულ ქვეყნებში ხდება ჩვენ ვიყავთ მშვიდობიანი მომიტინგები ხო და შემთხვევაში ევროპულში ხდება და ამ შემთხვევაში რუსული რეჟიმი ეგ როგორ გამოდის ხოლმე რუსული რეჟიმი არის ის რომ ადამიანის პლედის მოხრვის საშუალებას არ გაძლევს თუმცა ღამია კარვები ხო ეძგათ 26 მაისს კარვები ხო დაარბიეს ჩვენ კარვების უფლებას არ მოგვცეს გაბატონო მაგა იცი თუშკინ 7 ნოემბერს ამშლობა კარვები ხო დაარბიეს ჩვენ მაგის უფლება დაგვის უფლებასაც არ გვაძლევენ კარავი ხელში პლედით ხელში აკნები კი პლედით ხელში ადამიანებს ეუბნებოდ რომ პლეც ართმევდა და პარალონს ეგ გადაღებული გაქვს ეს კადრები და უბრალოდ ეს არის რუსული რეჟიმი თორე კარავი თუ გაგაშლებინეთ და მოგეც საშუალება პროტესტის როდესაც 26 მაისს აღლუმდა ჩაატარო სახელმწიფო და ამას ხელს ვუშლი მე რა ვიცი რა ეგ არ არის ევროპელობა ხო მიტინგს არ სამიდო ნიკა მე იმიტომ შეგახსენე ეს ყველაფერი რომ თუ ხარ სამართლიანი ხარ ორივე შემთხვევაში მარტო სამხრივად სამართლიანობა არ არის ხოლმე სწორი იმიტომ აი ჩვენ პოლიტიკოსებს იმიტომ არ გამოვიდეთ არასდროს არაფერი რომ აი სამხრივად არიან სამართლიანები და აი პოლიტიკაში მყოფი ადამიანები ზუსტად ესე მსჯელობენ რომ ამ შემთხვევაში მე რომ მაწყობს ესეა მე რომ არ მაწყობს ის რეჟიმია და ეს არ არის მაგა ხო დავატონო მაგა მაგა 26 მაისს ნებისმიერ ქართველი რაც უნდა საპროტესტებელი კონდეს უნდა გაათავისუფლო რუსთაველი როცა საქართველოს შენი ქვეყანა მსოფლიოს ანახებს რომ შენ ახალ ქვეყანა ჯარი გამოყავს აღლუმ ჩატარებს და ამ შემდეგ ეხა რო შეიცვალა ხელისუფლება გინახავთ აღლუმი ჩატარებული ჯარი დაშალეს სპეცრაზმი გააუქმეს და
პოლიცია მოშალეს 4000 პოლიციელი წავიდა წერს. მაგ ბიჭებს რო ლაპარაკებს, ის ბიჭებს ამერიკაში. ნიკა, მოდი პირდაპირ შეგეკითხები აქციებთან დაკავშირებით. დღეს ხვათაშორის იყო ძალიან უცნაური მოცემულობა. ერთი და იგივე მოთხოვნით, ერთი და იგივე პარტიიდან ორი სხვადასხვა აქცია ჩატარდა. ერთმანეთის საწინააღმდეგო, აი გაბუტული აქციონერები იყვნენ თითქოს. ნიკამელი ატარებდა და ხაბეიშვილი ხო რამდენადაც ცნობილია. რა ხდება? გიორგი მულაძე რომელიც წავიდა ჭორილაში და იქ დახვდნენ თუ ნახეთ კადრები, ეს გამოიყვანეს ზონდერ ჯგუფები, ჭიათურის და სხვა სხვა გამგეობის წევრები, რომლებიც რა ვიცი, ხა მე რო ჩემს ვთქვათ ქუთაისში ვინმე ჩამოვიდეს აქცია ჩაუტაროს ვინმეს, რატო უნდა გავარდე და ვიღაცები დავარბიო, ხო? მე რატო რაში მაინტერესებს? ყველას აქ უფლება ვისთანაც უნდა იქ მივიდეს. სახში მაგრამ დღესაც მოხდა ეგა რუსული რეჟიმი. უფლება აქ მიუვარდნენ. მიუვარდნენ ბიზნეს. და სახში ვინ მიუვარდა? სადაც შემეთაშიც თქვენ ამის შესახებ რომ ვაპირებთო მე მახსოვს. სწორედ მომლაძემ თქვა. ხო და შიზობიანი აქცია იყო შეკვეთილში გუშინ წინ იყო. გუშინ იყო უბრალოდ იმაში აქვია აბასთუმაში შიდობიანად გაშალეს უბრალოდ ფრი მიშა და დაიშალენ წავიდნენ. მაგრამ ჭორულაში იყო ბიზნაევანიშვილი და ჭორულის გზა გადაკეტეს. ეს ასლანაბაშიძემ გააკეთა 2020-ში და გაიქცა ცოტახანში და რა შეეხება 200 კაციან და 500 კაციან აქციებს? დიახ. 14-ში ჩვენ ნახეთ ოქტომბერში 70000 ქართველი რომელიც ითხოვდა მიხეილ საკაშვილს გათავისუფლოს. კი ბატონო. რიცხოვნობა თან ახალი წლები არის და მე არანაირ დაპირისპირებას ვერ ვხედავ. პირიქით უკეთესი არის ბევრ ლოკაციაზე იყო მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ეხა შენ ხომ იცი რომ ეს ადო იმის გამო არისო რომ ბევრი ლოკაცია ყოფილიყო. პარტიაში არის განხეთქილება და ეს ორი მხარე, მელიას მხარე, ხაბეიშვილის მხარე ერთმანეთთან ვერ კონტაქტობენ და იმიტომ იყო ორი აქცია. აი ზოგადად რა ხდება პარტიაში ამასთან დაკავშირებითაც მინდოდა მეკითხა, ვიცი რომ აქტიურად ხარ ჩართული ამ თემაში. პარტიაში არის არჩევნები. პარტიაში არის არჩევნები. მაგრამ ყველაზე პირველი საკითხი არის სიცოცხლის გადარჩენა. ჩვენ რა ვიცი, ვინმე არ მეგულება, ვინმე ყველა იძახის, რომ თუნდაც თქვენ სტუდიაში მყოფებით, რომ არავის არ უნდა მოკლას მიხეილ საკაშვილი, მაგრამ ერთნიშნულოვნად. ხო, ეგ მაგრამ ერთი ხელ ხა წინა ჩარტვაზე მქონდა ვილოცოთო რაღაც ადამიანი ძახდა. ერთი ხელი ლოცულობდა, მეორე ხელი საქმე იქამდე მიყავდეს, რომ ადამიანი მოკვდეს, ესე არ გამოვარდა. არა, რადგან შენ ახსენე ეს თემა, მე არ მინდა მაყურებელი დავაბნიოთ და ვიტყვი, რომ ეს ადამიანი იყო სოსარობაკიძე, რომლის შვილიც სწორედ მიხეილ სააკაშვილის პრეზიდენტობის დროს მოკლეს ქუჩაში და მან თქვა არა ის რომ ვილოცოთო, მან სხვა რამე გითხრა შენ, რომ გასაღები მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების არის ჩვენ. ეხლა მე ბიზნესმენაშვილს დავაბრუნე. ოდიში მოგვიხადოსო და პირველი მე ვიბრძოლებ იმისთვის რომ ის გათავისუფლდეს. ოდიში მიხეილ სააკაშვილმა ბერჯერ მოიხადა, ჩამოსვლის წინას მოიხადა და ბოდიში იმასაც მიხეილ სააკაშვილს უცხელი ერთსამი გეცდით რომ ეს ქვეყანა რასაც ხედავთ ახლა თქვენ დღეს ნახე რაღაც ქართულოსებს ის ადამიანები ვინც დახვდნენ ჩვენ ბიჭებს ჭორულაში ნახე მაგათი ფეისბუქები ზოგი რაბათით იწონებს თავს ზოგი შიზობის ხილით და ზოგი რაც მიშას აღშენებულია ახლა ბიზინა ივანაშვილს რომ მე დავაბრალო რომ შარშან პატრონმა თავში ესროლა გაუვარდა ტყვია და ავდგედა ბიზინა ივანაშვილს რომ შენ ბოდიში მომიხადო ეგ არის ნონსენს ეგ არის რუსული პროპაგანდა. როდესაც 20 წელია, 20 წელია. როგორ არა ეს მიშა საკაშვილი მერა და ეს ამბობა. ესე არისო, სოსორობაკიძე მაგისტრის არითხოს ბოდიში. ბოდიში სიხის სახელმწიფოს შემდგომი ქმედებისთვის, არა. არასწორი ინტერპრეტაცია. სახელმწიფოს შემდგომი ქმედებისთვის, როდესაც იყო შეცვლილი მოცემულობები. სოსორობაკიძე იყო ყაჩაღის გამოცხადება. ეს პროპაგანდები, ეს პროპაგანდები არის ძალიან იაფასია, რომელიც კარგად ჩაუტენეს ხალხს. ერთი წამით რა დიდი ბოდიში რა. მიხეილ, ეხლა როგორც ჩვენ ვერ დავაბრალებთ, გეტყვით. არასწორად ამბობ. შარშან პატრულმა 20-მდე შემთხვევა არის, როცა პატრულს გაუვარდა იარაღი 2018 წლის შემდეგ. სტატისტიკა ამოიღეთ და ნახეთ. არავის არ მიუწევები ეს ბიზნეევანიშვილზე. ეს არის უმსგავსო რუსული პროპაგანდა.
პროევროპული ლიდერის წინააღმდეგ, რომელიც ჩართული იყვნენ სამწუხაროდ ესეთ ადამიანები. სტრასბურგის მიერ გადაწყვეტილება. აი, ნებისმიერ რიგით პოლიციას ერთი წამით რა, ნებისმიერ რიგით პოლიციას რომ მოუვიდე შემთხვევა, ყველაფერს აბრალებდნენ მიხელს დაკავშირებს. რა შუაში გაბატონებ არა მე ვერ ვიკამერ. არა კი ესა რეალობა. არასერ მიმართულებას აძლევს ხო? ამი იმის გამო რომ ბაშალეიშვილს გაუვარდა იარაღი თუ ესროლა, ამის გამო სააკაშვილი არავის არ ერთი წუთი. არავის არ დაუდანაშაულებია ამის გამო. დაადანაშაულეს იმის გამო რომ შემდეგ უკვე მთელი სახელმწიფო ცდილობდა ამის მიჩქმალვას. ეს არის ბრალდება და არა ის რომ ვიღაცას რაღაც გაუვარდა. ეს უნდა დაამტკიცოს. ეს არის სასამართლო. სასამართლომ დაამტკიცა რომ მთელი ვთქვა ჩარეულიყო, მაშინ რომ დაისაჯო. ვინ იყო ჩარეული? კონკრეტულად ერთი სამი. კონკრეტული მინისტრი. კონკრეტული მინისტრი. ეს უნდა. რობაკიძეზე ირაკლი ფირცხალავას დღესაც აქვს სტრასბურგი გაგზავნილი. და ნახოთ შე როგორ მეორე მხარეს გაგზავნილი. არა, მეორე მხარეს კი არა, ირაკლი ფირცხალავას აბრალებს. უგაცავად ეს ქართული ოცნება. ფირცხალავას მძღვანელს და იმიტომ პროპაგანდა დააქციეს ქვეყანა. მალაპარაკე. ნიკა ერთი წუთი და ირინა წაადგეს უკაცრავად და იცი რა მაინტერესებს ბიზნეს მენეჯმენტულმა მაჩალიკაშვილს რო ჩახრეიტა ბავშვი ლოგინში ბოდიში მოხვა და რა შეჭამეს ეს მიშენ ხო და მაგას მიზახ გავატარებინა მეც აბა ვინ ჯანდაბა ბიზნეს მენეჯმენტულია ყველაფერი ამ ქვეყანაში მაიმუნიეკ ხო და სიგიჟია სიგიჟეში ცხოვრობ 15 წელია გეთახმა გავატარებინა და სიგიჟეში ცხოვრობ 15 წელია მართლა ცუდად თავარდა თუ შეიძლება რომ მიგლაპარაკოთ ესე. ბატონო, მიგლაპარაკოთ. ნორმალ? ანუ. კი, ნიკა. ეს არის მართლა, იცი, 15 წლიანი პროპაგანდა. ყველაფერი, ანუ ერთ პრეზიდენტზე ჩამოკიდებული, გეტყვით, აი, რეფორმები რო დამთავრებულიყო მიხაილ სააკაშვილის, რომელიც დაწყებული ჰქონდა, დღეს ვიგნებოთ ევროკავშირში. ამას ეწინააღმდეგებოდა რუსეთი და ნებისმიერ აი შენობის ფერი არ მოწონდათ ადამიანებს გამოდიდნენ მაგას აპროტესტებდნენ ნებისმიერი რამე აი კი ამაში გეთანხმები ნამდვილად ფიქრირებული იყო ბევრი რამ კი და თქვენ რატო არ გამოდიხართ მაგ პარლამენტიდან ნიკა რატო არ გამოდიხართ მაგ პარლამენტიდან და საკრებულოებიდან და რატო უგრძელებთ ბიძინა ივანიშვილის აკოფას რატო ხელსაზე არიან დახარბებული ერთი წუთი რა პერსონალურ მანქანაში არა რატო არ გამოდიხართ მე გეკითხები ირინა ვარ მე მე ვარ სადმე საკრებულოში? საკრებულოში სადაც ხარ პარტია ხო არის? რა მნიშვნელობა აქვს შენ ხარ თუ არა? მე არ მომწე პარტიას ამთავრდება მიკავი ან რამე საკრებულოში თუ პარლამენტში? მე მეყოლი ივანიშვილი და თქვენ რამდენი უნდა უправოთ? მე მაგალითად აღარ ვენდობი ნაცნობი. ვინ გაუправა? ქალბატონო, 8 თვეები წელი ვიყავით ქუჩაში და თქვენ რა ვიცი იქიხავთ მეგონი ხო მე მე შემეხები პარტიას და ეხლა ირჩევ არჩევნებში მონაწილეობას ღებულობთ. რატო არ გამოდიხართ და რატო არითხოთ მაგ პარტიის გამოსვლას იქიდან რომ ბოიკოტი გამოაცხადოს? რატო? აი გაჩვენე. ხოდა ჩემ მეგობარი გიორგი მონაძე იყლის კენჭს და თუ გამოიმარჯვა, რა ვიცი, წავა ისე როგორც რუსეთში კენჭის ხარ, რატო არ გამოდიან პარლამენტიდან თქო? მერცოც ჩემ რა პარ მე რა შუაში ვარ ქაბატონო მე ვიყავ ქარავში ვაცხო მე შუაში ვარ ხო ამრედი ჩვენ ხო ვაძლევთ ამ პარტიას კარგი რა მე ვაძლევ მაგალითად ეხო ამ პარტიას ხმას და რატო პრეტენზია მაქვს რატო არ გამოდის მე მეუბნები ეხლა მე რო გითხრათ თქვენ რო რატო არ არ და რატო არ დააკეთეთ და მის ბუთკაში ზიხართ ბიზნეს თუ ებძ მის ბუთკაში რატო ზიხართ მართალია მართალია რა ბუტკაში ვზივარ მე სად ვზივარ ხაბატონ ასმელაბოლა გამოდით პარლამენტიდან და საკრებულოებიდან სად ვარ მე პარლამენტში გასო მე ვერახდებ რო ებრძვით ბიზინა ივანიშვილსო დატოვეთ სულელამ კოლექტიურად ნაციონალურ მოძრაობამ პარლამენტი და საქართველოს ყველა საკრებულო გამოუცხადეთ ბოიკოტი როგორც ბატონმა მელიამ განაცხადა ვინც პარლამენტში შევა ის იქნება პუფიო აი გამოდით ახლა პარლამენტიდან თვითონ ბრძანდებოდი იქ, მაშინ არის. მე სადან გამოვიდე? მე ვიყავი გეუბნებს კარვებში, აგიხსნა მალაპარაკე და არა. არ მე მოწერე ემოციები. ჩვენ არა, თქვენი პარტია. გიბოდიში. და მე გეთახმებს რომ გამოვიდეს დღეს ყველა პარტია. ხო და მე რა შუაშია, მე სხვა რამეს ვლაპარაკობდი. კითხვა დაგისვით, ქალბატონმა ირინამ. კითხვა დაგისვა, პრეტენზია თქვა, როგორც ამორჩეველმა. დატოვოს ნაციონალურმა მოძრაობა ეხლა ხო გვისმენენ ნაციონალისტები ბელადები დატოვოს უყველა პარლამენტი ბოიკოტი გამოუცხადონ რატო არ ტოვებენ გეთახმები მე მაგას ეს მაგას ვიძახებ
ხო და პირველ რიგში რა მივახციოთ, ის კი არა არჩევნებიო და სადატარებთ არჩევნებს, მოგიგებთ ეგრევე. სადატარებთ ახლა ბიძინა ივანიშვილს შეიძლება არჩევნებში შესვლა. რაზმორკებში დავდივართ უკვე. სადარჩევნო. თქვენ მე მგონი სხვას ელაპარაკებით, მე მხედავთ ვინა ვარ ნიკა ვარ ნარცია რომელიც 15 წელი თუ 10 წელი ამ როცა არის მეუძი ამათა ციხების მოერ და ყველაფერი არც პარლამენტში ყოფილა არც საკრებულოში ყოფილა არც არცად ყოფილა და თქვენ თქვა ჯგუფი გინდათ რიცხვი ეხმარებინებთ არ ვაგებინებ გორე იძაგი არცად არ ყოფილა და ეგ რა ამას მეაწეგეთ ბანა იწყოს უსწავლე უნდა მოითხოვონ ჯერ და მეორე უნდა გადავიდნენ ბიზნესთან ბრძოლაზე რა ეგ არის ხოდა მე რატოაში ვარ გაბატონო მე ვითხოვ იგივეს რომ პარლამენტ დატოვოს ყველა პარტია თუ არ რუსული რეჟიმი და ვაღიარებს და სოფლიო მას იძახის და ასანქცირება ივანიშვილს მაგ გამოვიდეს ყველა ოპოზიცია მას უძახდა მე რას აპირებთ მოდი მითხარი და დაგემშვიდობები რას ვაპირებთ და ბრძოლის გაგრძელებას ჩვენ ქუჩაში უახლოესი გეგმები ანუ პარტიის ამ კუთხით ჩვენ არტის გეგმებს მე ვერ გეთქვით. მე არ პოლიტ საბჭოს წევრი ვარ. მე ვარ სამოქალაქო აქტივისტი. არ დაანალე ვადებული არ პარლამენტში ვარ და საკრებულოში ვარ. სამოქალაქო გეგმები მითხარ. ო და სამოქალაქო გეგმები არის, რასაც ვაკეთებ, დავიცხეთ ჩვენ სამომ ზურაბიშვილის სახთან აქციები, ბიზნეს ინოვაციების სახთან აქციები და ამ შემდეგ. რამე შეგი ეხლა ამ აქციებმა ჯერჯერობით გამოგიხმაო. მოიტანს აი დღეს თუ თქვენ თვას გადაავლებთ მთელი მსოფლიო ქალაქებში გამოვიდა ქართველები, უკრაინელები, დანიელები და ბევრი ადამიანები ხვალ დაიძაბა კიდე ნიუ-იორკი, რა ვიცი. თემ სოფლიოდან სიცოცხლე გვაქვს გადასარჩენი, თავარი არის ეხა ეს ჩვენ თუ ქართველები ვართ, ქრისტიანები ვართ, ე ამას უნდა გავერთიანდეთ ყველა. ეს არის ეხა პირველი საკითხი, რომ სიცოცხლე არ დავკარგოთ. რომ მეხუთე სართულზე წევს პრეზიდენტი და არ მოკვდეს. ამაზე ფიქრი არის, ეს უხერხული. სხვადასხვაშორის, რა ვიცი, დაცული არის ისე, რომ კომუნიკაცია ჯერჯერობით, რა ვიცი, არც მიცდია, იმიტომ რომ არ მინდა რომ რაღაც პრობლემა შევქნა აქ და იმიტომ ნაოპერაციები ვარ და არ მინდა რომ პრობლემა შევქნა. ქვემოთ პატრულის მანქანაც არის, 24 საათიანი მორიგეობა არის, მე რომ შემიყვანს კლინიკაში დაიწყო მაქედან და სადაც ვარ, ყველგან ჩვენ პატრულე, ყველგან პოლიცია და ყველგან გვდევნიან და არ მიყვარს წუწუნი, მაგრამ მართლა ესეთი რამე მოხდა, გაუგონარი რომ 21 საუკუნეში ქართულმა პოლიციამ შეასრულა ესეთი ბრძანება, რომ კარავის გაშლაზე ხო ზემეთ ლაპარაკი პლედი და პარალონი, რომელზეც ჩამოჯდომა გვინდოდა ქუჩაში, ამის საშუალება არ მოგცა. არის ამის კადრები, მე არაფერს არ ვიგონებ, არც ვამატებ რამეს და მართლა გახვდი საოპერაციო, მაგრამ არა უშავს. მე მჯერა თითოეულ ქართველის რო აი ამ რეჟიმს არ შეეგუება. მე ბევრი ახლა დღეს ვინც ქართულოცნებას უჭერს ხარს, ვიცი ზუსტად მაგათი აზრი. ბიზნესები აქვს, რაღაც დამპირა დამოკიდებულებები აქვს და ასე შემდეგ, მაგრამ ამ ხალხმაც უნდა ამოიღოს ხმა, იმიტომ რომ სიცოცხლე არის ყველაზე უზენაესი. და ნუ წავართვეთ მითხოთ საქართველოს პრეზიდენტს და მეორე პრეზიდენტის სიკვდილს სოფლიო არ გვაპატიებს. მართლა ეს გასულნა გავაცნობიროთ ყველამ და ჩვენ რაღაც კამათი ანგარიშებული მესამე პრეზიდენტი იყო ბატონო ნიკა, მეორე პრეზიდენტიო თქვენ თქვით. ანუ პირველი პრეზიდენტი ხო, ძვიად გამსახურდია ხო, მოკლეს და ანუ მეორე ძღე, მესამე იყო ვიცი. აა, მეორე ვერ ბოდიში ვერ მივხვდი. მე მეგონა მეორე პრეზიდენტი რიგით მეორე. ჩვენ ერთმანეთთან კამათს მივეჩვიეთ და ეს არის ძალიან ცუდი ქართველები. რა აზრით არ უნდა გქონდეს, თავარია ქვეყნის მტრები არ ვიყო, თორე ჩვენ ერთმანეთს შევთანხმდეთ და არჩევნები და მოიპოვოთ. ამიტომ ხდება ეს ძალადობები, ამიტომ ხდება ეს კანონდარღვევები, რომ არჩევნები არ აგვაქვს და ჩვენი უფლებები, რა ვიცი, ვერსად სამართლო გვაქვს, არაფერი არ აგვაქვს. ეს გვაქვს ერთად მოსაპოვებელი, თორე დღეს ეხლა პირადი კეთილდღეობა ყველა შეუძლია მოიწყოს, თორე მე შვედეთში ვცხოვრობდი 3 წელი და ჩამოვიდა ქვეყანაში, რომ მინდა რომ შვედეთში, დანიაში, დანიასთან ნაკლები ქვეყანა არ გქონდეს და გვაქვს ამის პოტენციალი და მე მინდა რომ რა ვიცი პირველში ცოტა გადავარჩინოთ და მე ქვეყანა. კარგი, დიდი მადლობა ნიკა. მადლობა. დაგემშვიდობები, მალე გამოჯანმრთელდი და გელოდები სტუდიაში ახლო მომავალში. მადლობა ნიკა ნარცია გვერდებოდა პირდაპირ ეთერში ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი აქტივისტი, სამოქალაქო აქტივისტი. აი მოусმინეთ ხო ნიკას ბატონო გივი. არა ეხა ხო ხედავ აი შვედეთში უცხოვრია ამას ხედავ. კი ბატონო.
შედაჩი იცხოვრა. და ეხლა მე უყურე აი ჩემი აზონება ნახე. ხა მე ხო არ ვარ პოლიტიკოსი, მაგრამ ჩემი აზონა ჩეულებრივი ადამიანის. Და ცოტა უფრო ნიჭიერი ვიდრე ვიღაცები არიან, ხო? Მე მაგალითად იმ ქვეყნების არაფერი არ წამს საერთოდ. Sadat numarı birinci şöbeli de numarı meorem şöbeli ikne ba. Dede de mama ruhları ikne ba. Sahili dede ko da mami ko. İmkân ne biz meharam çams. Mehmet çams. Çemik Kavkasya lobis. Çemik Kartal lobis çams. Anuş şöyle dedi. Şöyle dedi de tam bunu söyledi. Tabi de bir vambo. Mehmet çams hiç kuykana. Sadat dede de mama. Arsabız sadat dede de mama sker uçuyan başebi. Ro isa kuria mitsia da mem tsams chemi kartuli genetika chemi kartuli moralis neoba tsams da sadats sirqveba qvelo mezitsqebla qvel arpeli ara tsams ai chemi damokidebuleba tare me kide vizaqi chemi mtrebia su qvela akendika vinaria netsani mem me aravisi aravar arts miknebi arazos magra me var chemi sakartvelos katsivan აქეთი კეთრო თამაშობენ და ერთად კი სათამაშობენ სულ ყველა მეზღება აი ეს არის ჩემი ის არაკია მე რაღაც გონია რომ არავინ არ გეზღება რა აი როგორ არ მეზღება ეს ადამიანი მე მისვლა ის ხალხი რომელიც ჩემი ქართული გენეტიკის ჩემი ქართული ზნეობის მორალის არავაშკაცების გაზდაზე არაქტე მამოსინები ქალების გაზდაზე მუშაობენ ყველა მეზღება აი ამას ვინ გაძალებს რა ვინ მუშაობს მაგაზე მთელი ევროპა თქვენზე ვინ მიმუშავა ჩემზე როგორ უნდა იმუშაო როგორ იმუშაებ ახლა შენ რო პატარა გოგო ხარ როგორ გინდა იმუშაო მე როგორ გადამიყვა შენი მაგ ახალ გაზები გადაყავ პატარებს ზიან როგორ გადაყავ ბატონო კი ვერა როგორ ვერ გადაყავ ყველაფერი არის აგიტაცია თერი მსოფლიო მუშაობს იმაზე რომ ქართული გენეტიკა მოკდეს ძალიან აწყობთ ქართველი კაცი საყურეებით ქართველი ბიჭები და ქართველი გოგონები ლესბოსელები აი როგორი რა აი აგიტაციით როგორ უნდა გახდეთ აი მაშინ ძალიან ადვილად მართავენ იმ ქვეყნებს სადაც მორალიდან დაცლილია ყველაფერი ჩემი დამოკიდებულება ეგრეთია მე მწამს ქართული ოჯახები мама რო მამის ადგილას არის დედა დედისა რადო რა მივიღეთ ახლა ჩვენ დილას რო მოდის 80-ზე ქალი ნაკეიფარი და სამის გმართველობა უკვე დავლეს შენი სადღე გზელო და ჩეპჩიკში გამოწყობილი პედერასი რო უკეთ კარგი ამსეთს მოიყენებს ჩეპჩიკს ეგრე არ არის ცუდი სიტუაცია ჩეპჩიკს მისაღები არ არის შეიძლება დისკრიმინაცია მე ხანერი შვედეთში ესე მოდია ეთერში არ შეიძლება და ბლოკა ჩემო კარგო ასაც ქვეყანაში ვარ ნაპყობი. მე არ ვიცი რა ხდება ევროპიდან დასაბული. რუსეთში მოდიან ეგრე ხალხი. რუსეთში კი არა. ისევ რუსეთში. მე კაცები სეტკები დადია რძე. ბალატონ. იცი რას გეტყვი? მთელი მსოფლიო, მთელი ევროპა გადაგცირდა. დღეს აღარაფერი აღარაფერს დაღარგი. რატო საიდან მოყვა? ჩეკლეთია, მე რა დაუჭირე ხალხი. რუსეთში ხდება ეგ ამბავი. ჩემო კარგო. ხალები მოდიან პატკაბლში. ერთი რუსეთში ეგრეა. დაჭექი, დაჭდება ადექი ადეგა. რუსეთში ჩეკლეთა ევროპაში საერთოდ პედერასტები დაიხარ. კარგი, ნუ შენ არ იმიტომ რომ შენ არ გინდა რომ დაინახო. შენ მომწონს ეს ყველაფერი. როგორ დაინახავ? რატომ მომწონს? მომწონს აუცილებლად. ეს საიდან მოიტანეთ? იმიტომ ისეთ რაღაცაა ფრაზებს იცით რომ შენ აქა ამისთვის ხარ დაბადებული რომ მას ტაში დაუკრა. არა, მე ტაში. აი ეგრეა ზუსტად. არა. ტას უკრა. და მე ქართველი კაცი ვარ და მე მეჭის გული და ესე გადახსიდა შემი ჯერეკლა ეყორე. გამოდის ვიღაც მასხარა ეს ტელევიზორში ჩვენ ვაიმე ვაუ ვაუ რა ვაუ და შენი თეთრები კარგი ვაუ სხვა სიტყვა არ არსებობს ქართველებში ვაუ დედი შენი ტრაკი გაჩუმა დრე ნუ იგი ევლები დამდაბას იმიტომ რომ ნერვებზეა რაღაცა ყველაფერში მიმბაძონობის დაუღუპეთ ჩვენი ქვეყანა გავადახსინეთ ჩვენი ქვეყანა აი ვინა ვართ ჩვენ ნაგავი ვართ მაგი არ საერთოდ არ ვართ ნაგავი ეს ბაუ რა არის საიდან მოიტანა ნაგავი ვართ ჩვენ ხალხი ყველაფერი წამხედურა შენ აი აი ამ ვაუზე გიჟდები ვაუ რა ვაუ შეჩემისაც აი ვაუ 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 არის ქართულად ვა მაგრამ ქართულს აღარ კადრულობენ. ქართული ვა ქართულია. დები ნაგი სამხურია. ხო და აბა ვაო ქართულად არის ვაო. უკეთესია თქვა. ბუჩაში რომ მოვდივარ, უბრალო ოჯახში დაბადებული ბავშვები ხვდებიან.
სოფლიდან ჩამოსული ან და კიდე აიქეთ მესამე მასივის იქეთო ცხოვრებ დარის მასივში ნაღდი ქართველი ბიჭები და ნაღდი ქართველი ცენტრში ვინ ცხოვრობს ნაღდი არ არის სულ გაიხწნას უყურა დიდი რევს ლაპარაკო ნაგავი ბავშვები ისდება ვაიმე ვაიმე არ მინდა ამის ის ია თათარი როცა დიდარი კაციც არის мама კაცი და ცოლი წავს აი როგორ თქვა რა ნამდვილი ქართველი ხარ და ნამდვილ ქართველ ბავშვი ზიან მაგრამ დიდარ ოჯახებში გაიხწნენ ყველა აი საწალი ბავშვები დღეს რო არ ჩანან ესენი ახლა რო ჩანან ვითომ პოლიტიკოსები ვითომ საქართველოს დავს აი ესენი მოვლენ და პანჩურისემით გაამდებენ ამათაც და იმათაც და ნაღდი мама კაცი აი როგორც მერაბ კოსტავა იყო ესეთი ბიჭი იზდება ახლა ვიღაც აი გეუბნები და ნაღდამბავს აუცილებლად ჩემი სახელმწიფო გავწყინდება აი ესეთი ბიჭები რომლებიც უბრალო ოჯახებში ეხლა რომ დღესიც არის სკოლებში სკოლები რო აი ეს რა ქვია მას ფულზე 6000 ევროში თვითონ ბავში 4 ბავში რომ დაკავს შენი მე დედა 4 ჯანებში რამდენია 24 24000 ევრო საიდან იყდი? თვეში, თვეში. თუ აქ შემოსავალი. მე მის ერთი წუთი. საიდან, საიდან? უშე ბიზნესზე ერთი წუთი. რომელი საუბარია? ერთი წუთი მეტი, თუ დიდი ბიზნესმენი ხარ, ტიბატონო. მილიონები თუ შემოკავს. შენო იმას, რა ქვია, იმაში მუშაობ, რა ქვია, ჩინოვნიკინო ხარ. და თანას რას უყურე? მოდის 500 მანქანა ჩერდება არსად, დედა არასის. მოსამსახურებს მოყავთ ბავშვები. და იცი რა, ისე ეს ბავშვებიც უკვე განებივრებული, რომ ის პრესტიჟულ სკოლაში, აი სადღაც ჩხოროწყუში და წალენჯიხაში, ჩუმრახში, ქარელის რაღაცა სოფელში დაბადებული ბავშვი გამოვა მხეცი ბოლოს, ის დაამთავრებს სწორედ ჰარვარდსაც, ის დაამთავრებს კემბრიჯსაც და გამოვა მაგარი მშიერ ოჯახში გაძლიერდა. ეს და ამათგან 90% ნული გამოვა. არ ვიცი. რატო, მაიც რატო არავინ არ არა, ისიც ესეთი დისკრიმინაცია არ შეიძლება ადამიანების. მერაბ კოსტავა არ იყო ჩუმლაყი და იყო რუსთავოზე დაბადებული გაზრდილი, მაგრამ მერაბ კოსტავა გამოვიდა. ასე გაყოფა ხალხის არ არის სწორი. რატო არავინ არ კითხულობს? რას? საიდან იხდიან ამფულებს? ამოყარონ ეს ბავშვების თუ ყველა ამათი გვარი დასახელები. შობლების სამუშაობა რასაკეთებს? მოვიკითხავთ. აი მოიკითხოთ. რატო არავინ აკეთებს? აუცილებლად მოვიკითხავთ. არ ვიცი, აი მე თან არავის არ აწყობს ეს. სამართლიან სასამართლო ჭირდება მას. აი რაში ასე? რაში რაში დაგეთქვი? ჩვენ ფაქად არ ყოფილვართ და არც ვიქნებით. ვიქნებით. ჩემი აზრია, შენ როგორი აზროვნები და აზროვნებ ვერ ვიქნები. რატო? მე რატო აზროვნები? როგორ აზროვნები? იმიტომ რომ ერთი მხარე ხარ. ერთი მხარე არ არის ნახდი და არც მეორე არ არის. ერთი მხარე ხარ. ერთი მხარეა, რუსეთის მხარეა. მაშინაც ესე იყო. ამ რუსეთი. მე სხვა რამეც ვიძახი ახლა. რუსეთს ხარ. არა, მე და თქვენ ვილაპარაკეთ. ერთი წუთით 30 წელიწადია ბიძინა ივანიშვილი არსებობს ამ ქვეყანაში. არავის ილუზია არ ქონდეს რომ რუსეთი აქედან გავაგდეთ. კი ბატონო, ასლანი გააგდო მიშა, მაგრამ ასლანზე უარესი, პატარკაციშვილი, ის სულ ყველა დარჩენ აქვს რუსები. ეს ნაღმები, ეს რუსის ნაღმები. სანამ ეს ნაღმები არ დასრულდება ამ საქართველოში, იქამდე ვიქნებით სულ ესე. და რო დასრულდება ეს ყველაფერი, მაშინ სამართლიანობა აღდგება. სამართლიანობა როგორც გინდა აღდგეს. მე წინა აღდგი ვარ. რომ ვიღაცების დაკრუზე ქართველმა კაცმა იქცა ხოლმე. ის დაკრუზე ვინგე უნდა ევროპის ვიღაცა სოროსების მონოცების. მაშ არც ბიჭინას და არც სოროსის. სოროსი სადაა? სოროსის ნაბიჭურები. სად არის მე? სოროსი სად არის კაცო? ბიჭინას სოროსის სოროსის არ ყოფილა. 200 მილიონი სოროსის არ ყოფილა. აღადრა სოროსი. ფინანსებენ ჩემი ერის გახცნა. ბიჭინას ფულით ფინანსდებოდა ყველა. ჩემი საქართველოს გახცნას აფინანსებენ ჩემი სოფლი. არავით არის სოროსი რუსეთში. რატო რა უნდა ამ სოფლიოს მარტო საქართველოს რა უნდა? იმიტომ რომ ნაგავად გადავიქცე და აი როგორც უნდა ისე გავთამაშო მე. ეხლა ვერ გვადამაშავე. გადაგაქცეთ ნაგავად, ვერავინ ვერ მოახერხებს მაგას. გეუბნებით რომ ვერავინ ვერ გადაგვაქცევს ჩვენ ნაგავად. ჩემო კარგო, შენ უკვე ჩამოყალიბებული ხალი ხარ. მე გეუბნები ახალგაზრდებს ძიან საზიზღრად. აი ახალგაზრდაა ნიკა მოსიაშვილი. ბიჭო, მე რატო საზიზღრია რომ შეიძლება აზროვნება?
ისე ასგეთ კი მე სპეციალურად ვაკეთებ ახლა სპეციალურად ვაკეთებ ხო აბა იმიტომ რაღაცას რო ითმე მაგალითი მოყავს ვიცახი ყველაფერს ნახს ვიცახი ვიცი მაგრამ მაგალითი ხო მოგიყვება ჩვენ საქართველოს უბედურება უბედურება ჩვენ ნახდი აღარაფერი აღარ დავჭა სუდად გმავარ თავიდან მომდა არა ნაცნობრივ მეც ვეთახმები აკეთა და იქეთა მე ძალიან კარგად მესმის რასაც ამ არავის საქართველო არ უყარს მაგის ზედა სტრატეგია ხო და ამიტომ გჭირდება პოლიტიკაში ძალიან კემბრიჯ დამთავრებულები კი არა მხოლოდ მორალურად უნდა იყვნენ სუბტატო კი ბატონო მორალს არც კემბრიჯი არ შველიც და არც ოქსფორდი არა მე უბრალოდ მორალურად სუბტა ადამიანები უნდა იყვნენ არა ნუ გონია ნუ გონია ევროპას და ყველას რო გაგვატახილეს აი აი ევროპას ევროპას ნუ გონია ამასაც რო გაუხარ ხო ხარდა აბა ნუ გონია ახალგაზრდა თუ გააგიჟეთ ახალგაზრდა ისეთი ბიჭები და გოგები ხვდებიან ქუჩაში ნახდი ქართველები აჰა ეხლა ნახდები ხვდებიან 5 წუთის წინ ამბობდა რომ არავინ აღარ დარჩაო ყველა საყური დადისო არა ეხლა არ ვიჯახტი რომ ვერ გაათახსირებენ და ისეთი ბიჭი მოვა როგორც კოსტავა ნახდი ბაშკაცები ოღონდ უბრალო ოჯახში გაცდილები. აი კოსტანტინე უბრალო მამა მამა და დედა დედა და რა გაფეთიშებული გახცნები ოჯახებში. აი ეგეთი ოჯახი საქართველოს სად ნახე? 90%-ზე. სად? 90%. დედა და დედა და მამა და მამა სად ნახე? ჩვენ დღეს დეურჩკების ქალების იმას ვაწყებ. არის ქალების პუნქტი. მარტო ქალები რო არიან? თითო რომ ვერ დაესრო ეს არ ყოც. აი სწორედ გამაცხადებია. დევჩები ქალების იმებში მე მასწრებენ და კმრებს არა. აი ამაშია საქმე. ო, ეხა ეს ძალიან ექსკლუზიური ამბავი. ერთი კიდე, ხო, მე უწო. სუდი რაღაცა. თითო ყოიარა ქვეყანა. არა, საშინელებს ყვება თავის ახალგაზრდულ ისტორიებს და ეხლა მორალს უკითხავს ქალებს და კაცებს. მორალს უკითხავ, ბიჭო, გული მწყდება. რატო აკეთებდი? რატო აკეთებდი? თვითონ რატო აკეთებდი? მე უნდა ჩემწორს და სადღაცა რესტორანში ქალებთან ერთად არ ამწავს მე ეს ამბავი ძმაო. თუ რა და გიშო. არა, ქალი თუ ქმარი ხარ. ეს თქვენინებაა. ქმარი თუ ხარ. დაუშვა თქვენ. თავის ქმართან ერთად უნდა დაპატიჟო. მე რომ მკითხო შეურაცხყოფაც არის, ქალსო მარტო პატიჟებ. ესე იგი შენ იმის ყარს მასხრთ იქნებ. არა, ეს სხვა რამეს ამბავი. როგორ ამბავ? მე გავიგე რომ აი ქალი მე და ირინა რო წავიდეთ რესტორანში რაღაცა ჭამოთ და დავიდეთ. ყავა. რა უნდა ქალეს მომაყობი მე იმას იმაში. ხადიეთი. შვილო წავიდეთ შედი რესტორანში. გავგეჟი კაცო. სულ გოგოებიზიან ერთად და ვიღაც 1-2 ბიჭი ვიღაც კინკილა სადღაც. რა უბედურება. იცით რატო? იმიტომ რომ რუსეთმა გაგვიქრო. აჰა, ისე რუსეთს. სულ მოგიყვა დელიკატესი. რუსეთი. დიახ, ომები ძრო. რუსეთი, ბიზინა. რომელიმეში. რომები არა, გვაქვს ჩვენ გამოვლილი? საქართველოს ომი არა. აჩა, ისეთი ომები რომ მთელი ხალხი გაწყრა? რა თქმა უნდა და გაანარკომანა და გაუბედურა. ჩვენი ერი გააუბედა რუსეთმა ხალხს. რუსეთის გან არ ამგონია, მაგრამ მე მგონი ჩვენი სოფლიდან ნარკოტიკები რუსეთიდან შემოვიდა ნარკოტიკებია. ალბათ რუსეთიდან შემოდის ნარკოტიკები. ერთი წარმეპარებო ეგეც იქნება. კარგი და რა უყოთ ამ რუსეთს? მოდი აი გასე. უნდა დავგმოთ. დავგმოთ. აი გმოთ, გმოთ. კაი, აი გავიგეთ რომ რუსეთი არის მტერი. რა გინდა რომ უქმე? ეხლა უზავს. აი რა, რა. ზელენსკი უზავს, უკრაინა უზავს და გასუზავს ზელენსკი. ჩვენ არ ინერვიულობთ. ზელენსკის თავის ქვეყნის ვერ მოუნია. მიწასთან გასწორდა უკრაინა, განადგურდა. ზელენსკი რა ქვია? ზელენსკის ომია ქვეყანაში. პრეზიდენტი მე რომ მკითხო. უკრაინელი უნდა იყოს. თავისი წარმოშობილი. აბა ვინ არის? ებრაელი. როგორ ზელენსკი როგორ არის ხა? ხედა, ის არის ჩივ ებრაელი. თვითონ უკრაინელმა აიჩი. ხოდა შეფტუთი, ხოდა მაგას. ხო, რა ემზელა ხარ? მე არ მინდა, რომ საქართველოსი ქართველის გარდა პრეზიდენტი ვინმე იყოს. კაცო, თქვენ რა გინდათ პრემიერი? ნუ ახლა მიშა არის ქართველი და. მინდა უბრალოდ. არ გვინდა ეგეთ საუბარი. არა, არ იყო მიშა ქართველი. არ გვინდა ეგეთ საუბარი. არ არასერიოზულია პოლიტიკა. არა, არ ვიყავი. უკრაინელი ვარო მიშა იძახის თვითონ. ეგ არ ვიცი მე რაც არის თუ არა. არა, თვითონ თქვა, ია უკრაინეთს. მე ვარ უკრაინელიო.
არ გაგიგია? ეს არის სოლიდარობის გამოხატვის ფორმა. არა, უნდა თქვას რომ ეს სოლიდარობის მიზანია. არ უნდა ამას თქმა, ბატონო სასო, პოლიტიკაში ხარ 100 წელი ახლა. ხო იცით რომ მე დღეს უკრაინელი ვარ, მე დღეს იაპონელი ვარ, ჩინელი ვარ, ეს არის სოლიდარობის გამოხატვის ფორმა. არ გვინდა ახლა ეს სარკასტულად გამოყენ. მე არ ვამართლებ, მე ვიცი თქვენ რა გაგებითაც ამბობთ და ეს სარკაზმი ვიცი თქვენი და იმიტომ დავიღალეთ რა. მოდი ნიკარჯერა მაგრამ. დაგიბრუნდი. დაგიბრუნდი. მისას ჯერა გაგვატარე. იცით რა? ნიკასის. ზოგიერ აი ეს ფინავი ფრაზა რო არის ხოლმე, რომ აი ქართველობას გვართმევენ, ხო? რომელიც უკვე რაღაც კომიკური იყო. აი რა რომელი კომიკური აღარ არის. მასალე. დაიხწნაები. კომიკური კომიკური. ბაკა შენი ძემები. ბული მერება თქვა და გოგონა. კომიკური იერს ატარებს დღეს მეთქი, კაცო. და ჩვენ ბიჭებს. ნუ მეჩხუბე. კომიკური ეს არა. ეს არავინ არ არის, რომ ეჩხუბოს და მედამეტა კა მომეჩხუბე. კომიკური გარა დაღუპული ხო? მეკი არ გონია. სოლიდარული. იერს ატარებს მეთქი. უყურებ ხო? ქართველი კაციან აღდიჟე. ათქმევინა მე. რანები აღდიჟინა კონდეც ამას ხო? მისაღებია რომ ქართველი კაცი ზი და ქართველობა დაუკარგინოს ბიჭებს კაცო. რანები ბიჭებს კაცო. მე სიყავს შვილი, რა დაუკარგავს ქართველი. გული მიჭკრება. სად ხედავთ ამ ბიჭებს? სად დაკარგავს? აი თუ ეგრე დაბრმავდი და ვერ ხედავთ, მაშინ გაუბედურებული ყოფილი და ჩემი არის საერთოდ რა. თუ იმას ვერ ხედავთ, რა დღეშია ქართველი ერთი დღეს. ეს თანამედროვე ახალგაზრდები დადი. ომის ბრალია რომ მაგ დღეში ვართ, რა თქმა უნდა, მაგ დღეში ვართ. მაგრამ ქართველობა არავის არ დაგვიკარგა. იმ არა, წანის ის. მოდი, ნიკამ დაიწყო და დავასრულებინო აზრი რა. ხო, მეტყვი, აი ეს აზრი რომ რაღაცა ქართველობას გვართვევენ, ხშირად ხოლმე ამ აზრს საპირისპირო აზრზე ვიც არის, ძალიან ის ირონიულად უყურებს ხოლმე. და მე მგონია რომ კი შესაძლებელი არის ყველაფრის წართმევა, მათ შორის იმ რაღაცა რომ ვინმე რო ხკითხოს რა არის ქართველობა, ალბათ ესე ამომწურავად ვერავინ ვერ უპასუხებს, იმიტომ ეს შენი იდენტობა, შენი გამოხატულება, ქართველობა რო აი ამ ქვეყნის მოქალაქეობა დაუშვა რა. და ამისი ამისათვის შეიძლება. და ეს ჩვენ ბატონ სოსოს გულზე მოხდება. რა არ მოეწონება დიდად რაღაც თვითონ ალბათ, მაგრამ ეს ჩვენ შეიძლება წარწევა და ეს ჩვენ საგვარტო საბჭოთა რუსეთმა. საბჭოთა რუსეთმა ქართველს შეუცვალა თელი თავ როგორც ცოტა ისე რომ თქვა ხატრულადაც რა ფილოსოფია რაც იყო ქართული ადამიანისა ის შეუცვალა. ეგ იყო სულ ასე იგი თავისუფლებისთვის მებრძოლი ადამიანი რომელიც ოღონდ ღირსება იყო მნიშვნელოვანი და პრიორიტეტი. აი ეხლა რაღაცნაირად მე ისე მოხდა ისე რაღაცნაირად მოხდა რომ აი გადასხოფერდა ეს რა ქართული კაცი გადასხოფერდა და თვალსა და ხელშუა სხვა მცონარეობაში გადავარდა რაღაცნაირად. აი ეხლა ხშირად ხოლმე მე მაინტერესებს, რომ შეიძლება ჩვენ რაღაც აზრებზე ვართ და შეიძლება იფიქრო ადამიანმა, შეიძლება მთლად სწორად არ ფიქრობ და მოდი დავეკითხები, აბა ვიღაცას, ვინც ჩემგან განსხვავებულ აზრზე არის. და ხშირად რო ვეკითხები ხოლმე ადამიანებს, აი ასაკენ ადამიანებს რა, ვინც საბჭოთა კავშირში, ვისაც უცხოვრია და რა მოგწონთ, აი რატო შეიძლება რომ გინდოდეთ ან გენატრებოდეთ ამ ბავში და პირველი ხოლმე ორი პასუხია რა, ერთი არის რომ აი ჩვენ რაღაცნაირად საჭმელი იყო, სასმელი იყო, მაცივარი სავსე იყო და რესტორანში რომ შეხვიდოდი ფულზე ჯიბზე ჯიბეზე რო პრიმიტიული პასუხი ხო არა სტერეოტიპული არა სტერეოტიპული არ არის მე მგონია რომ აი ამაში აი ამდე აი ამით ჩანაცვდა ამ ქართლის ფილოსოფია რაც იყო ან ფაქტობრივად ხო რა იყო ხა სამშობლოს 1921 წელს ჩვენ დაგვიპყრეს ანექსია ოკუპაცია მოახდინეს არა აქ ბძოლები მიმდინარეობს მე ხაშურიდან. ანუ რუსეთში მოგვანიჭა ეს ფუნქცია ქართველებს ამას ნახეთ. ამას ხო კონტექსტ გააზრება უნდა. აი ილია რო ამბობდა რომ 10 მყოლობილი წარსულისაგან არის მშობილი მომავლისა. აი ეს ჩვენ თუ იმ რაღაცა იმ ლოგიკურ ჯაჭვში არ ვართ გარკვეული რა იყო როგორ იყო. ჩვენ ქართველებს ჩვენ წვეტა გვაქვს ჩვენ ისტორიასთან, ჩვენ რწმენასთან წვეტა გვაქვს. საწმუნოებასთან წვეტა გვაქვს, კულტურასთან წვეტა გვაქვს. ქართლის აღქმა სხვანაირი იყო რა. და ეხა სხვანაირი არის საბჭოთა ქართველის ახმა სხვანაირი არის. აი მაგალითს მოვიყვანს, თუ ამას ვამბობ ხოლმე, ჩემი დიდი პაპა დახრუტეს ბოლშევიკებმა. და პაპა ჩემი ერთი წლისა იყო, როცა мама მოუკლეს. და სიცოცხლის ბოლომდე პაპა ჩემ სტალინი უყვარდა, გიждდებოდა საბჭოთა კავშირს. და აი ხა მე რო ვიღაცა мама მომიკლას. ну ახლა დამნაშავე არ იყო კაჩაღი არ იყო რეპრესიებში ხშირი სინდრომია სხვათა შორის ხო და აი მე ამას ვამბობ აი აი აქეთკენ მიყავს საუბარი აი ჩვენ ფაქტობრივად ამაზე ვერ წახ პაპაჩემზე როგორ უნდა გავრაზებულიყავ ხატი არის პაპაჩემი ჩემთვის ბევრი ამეშია რა მაგრამ ხო რო გავიზარდე რო გავაცნობე მივხვდი რომ პაპაჩემი სხერპლი იყო
ანუ мама მოუკლე და მამის მკვლელები უყვარდა. ხო და ეგ იყო, ეგ იყო, ეგ ხო, არა, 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 უყვარდა. არა, ისე I'm going to go to the house. გააჩინეს თაობა გაჩნდა რომელიც არა ანუ აღმზდელი და გამზდელი ან ომში და იყო ხო და აი ეგ იყო გესმით და აი ამ თაობას მე როგორც გაუთავისეს რა ეგ არის ქართველობა რაც არის აი ეგრე გამოჩნდა რა თორე რა ვიხა დღეს მე არ მგონია იცით რომ თან ეს ხალხი ციტირებს ხოლმე ქართულ რაღაც მიამაზე აი წეგნავს ეს სარკასტული არის რა ვიცი რუსეთს რა უყოთ და გურამიშვილიამოს რომ აქვს თუ ავი არ უწოდონ წესახელად რა დავარქვაო და ესა კარგ სახელად რა დავარქვაო და მინიმუმ იმისი თქმა დღეს რომ არ შეგვიძლია რომ არ შეუძლია მე შემიძლია და კიდე ბევრ შეუძლია არა არა სხვა რამე ვსაუბრობ აი როცა ბატონ კობახიძეს კითხეს უშეთ იმტერია თუ არ უპასუხარო რთული პასუხიაო ეგ რთული კითხვაო გესმით აი ამას ვამბობ როცა აი აქ ვიღაცა მაპატიეთ ნუ არ მინდა ცოტა სიტყვა თქვა გარეცარს ჩამოიყვან და გელარჯს გაუწელავ აქა და მე რამ სტუმარ მასპინძლობით გააპრავებ ეგ არ არის ეგ არის ყველაფრის ფეხქვეშ გათელვა ილიას ის სტუმარია და ჩემი თუ ზვაემა გასაგი კი ბატონო მაგრამ რა თქმა უნდა მაგრამ იმან არის ცუდა იმან არის ცუდა ეს სტუმარი ვინ აღმოჩნდებოდა და აქ ღია არის ცუდა არა არა მოიცეგა ხო ხარ აზილაპარაკობთ ეხლა ვაჟებს შავილებს ხარ საგე არა მოს არამია აი ბატონო აი ალბათ მაყურებელი განჯის სწორა. სხვა რამის თქმა მინდა. ანუ ეგ თუ ვინმე რამე წაგვართვა. მე ხა დასალურ სამყაროში ხო? რაღაცა ბევრ რაღაცა ჩემცაც არ არის მისაღები და ბევრ რაღაცა არც მომწონს. ჩა მე მაგალითად ხო ეთ ვიღაცა რომ განსხვავება პრობლემა სათუთ ესე რატომაც არის აი ხა ბატონი იგივე ამბობ და რაღაცა მშობელიო ნუ ხა ეს მასიურად არ არის არის შეიძლება იყოს აქაიქა და ეგეც არის ჩემი აზრით ჩემი გადმოსახედიდან უტვინობა არის და არა უტვინობა და სისულელი არის ოღონდ მაგის არ გესწორები არაფერზე ყველაფერს კარგად ვაპარაკობ მაგრამ ერთ რამეს გეტყვი ეს უტვინობა კი არ არის შვილი მიზანი მიმართული პოლიტიკა რაც არ უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში ჩვენ მიზანი მიმართულად რუსეთმა ევროპაში ეხა ეგ რა შუაში არ დაავთავრეთ დაასრულოს რა აზრი დაასრულოს მიზანი და მეორე ვიკამო ჩვენ აქ იმისათვის რომ ჩვენი იდენტობა შევინარჩუნოთ ჩვენი თვითყოფადობა შევინარჩუნოთ რისი ანუ ჯერ ჩვენ უნდა გავიაზროთ ის რაც დავკარგეთ არა დღეს რომ აი მაგათად ისეთ კომიკურ სიტუაციაში ვარ, თუ ხელისუფლება გეუბნება რომ შენ ისე რა ქვია, აბა, შვიდობის ქალაქი და მე შე რამე რაღაცა და აა შენ ომი გინდა. არ უნდა იყოს. აი ამას ვამფლახეთ რა. არ უნდა იყოს. არა, სინდრომს ამბავს, აი. შეიძლება რომ დამართო. სინდრომულად გადაიცავ. არა, რა თქმა უნდა, ცუდი. ცუდი კი არა. აბა თავად ღირებულება დრო შემოგაჩეჩეს. მშვიდობა ეგ არის. ღირებულება არ არის მშვიდობა. შემომაჩეჩა ვინმე? კი, როგორ არა. აა თავისუფლება არის ღირებულება. და მშვიდობა არა. არა, მშვიდობა არ არის ღირებულება. ვინ მშვიდობისას? არა, მშვიდობისა. ბატონოს ეს ვაჭრებს პირველი რა თქვა, მშვიდობა თქვენდა. ეგ რა შუაში არის? როგორ მშვიდობა შემოგვაჩეჩესო და? რა შუაში არის? სახარება ვინც აიგითხა პირველი მშვიდობა წერია. სახარება წაგეთქული მაქვს არ არის გზის. ხო, მე სხვა რამეს ეს საწარმო კავშირში არაფერს და რასაც ვინამოთ ახლა სხვა რამეს ვამბობ. ღირებულება არ შეიძლება იყოს ღირებულება არის თავისუფლება მონა რომელსაც ბორტის დაადებ და ამუშავებ შეიძლება თოფი არ სრულებ ამ შვიდობით არის ამის მადლობელი უნდა იყოს და ყოფილი უნდა იყოს ესე უნდათ კი ანუ შვიდობას ესე განმარტავთ მარტო რა შვიდობაზე ვლაპარაკობთ კაცო აი აგერ მე ბორტილები დადევთ ახლა გატანთიშებთ კი რა თქმა უნდა მე არ მადას ბო მე თავისუფალი ადამიანი ხო ამჯერ სადაც მინდა იქ წავიდე წასვლაზე არ არის ხების მიერ ქანა შემილია ბატონოსო დავრჩე ბატონოსო თქვენ ქალაქიობასაც მომხდენ მაგრამ მე აქ მინდა ასე თქვენ პრივილეგია მე ხარ თავისუფალი გასაგებია მე ხარ თავისუფალი
დავამთავრებ. თქვენ ალბათ პრივილეგირებული ადამიანები ზანდებით. არ უცა თუ შეგეძლიათ და დაჭ მე ვხედავ ჩემს მეგობრებს რომლებიც იქ მიდიან იმის გამო რომ ტოვებენ ამ ქვეყანას. აქ პერსპექტივას ვერ ხედავ. სამუშაოს გამო მიდიან. სამუშაოდ მე შემიძლია სამუშაოდ წავიდე. ხო და მიდიან. ხო და მაგა ის იმას იმას ხო გამოსავალი არა აქვს თონ. მაგას იმას ხო გზაროხ და წადი. ბორკილები მადებს. ხო და ამ ქვეყანა ეს არის ბორკილები რომ ასე თქვენ ამბობთ. ვერაკეთებ. ასე თქვენ ამბობთ. ხელისუფლება რეალიზების საშუალებას ხელისუფლება ხელისუფლება რომელსაც მიტაცებული აქვს ზალა რომ ბიჯინა ივანიშვილი და მისი რატო მიტაცებული 2012 წელს გამარჯვეს 2012 წელს გამარჯვეს რა თქმა უნდა მაგისტრი არა რა სხვა შორის სხვა არა ხალხმა ხალხმა აირჩია გადაირჩია პროპაგანდის სხვაგვარად იყო ეს არა აქ მაგას მიშვენება არა და გასაგებია მეორე ხალხი თავისი ნებისმიერ სახმას მაგრამ ამას გულის პროპაგანდის ამას აღარ დეტალებს არ აქვს ის რო იყო ბანდიტურ კლელების ხელისუფლება ბიძინა ივანიშვილი ქურდების ხელისუფლება არა მიშას ხელისუფლება ქურდების ხელისუფლების დროს მოდი რა აზრი და ასროლოს ნიკა ბიძინა ივანიშვილი ხო აფინანსებს ბატონსა და შემდეგ ვიკამათო კი ბატონო დარჩა ბიძინა ივანიშვილი ასროლოს 2012 მე ციწინაზე თქვა რომ ვიყავ მოსულ ეხა 2012 წელს რომ აღარ უნდა ყოფილიყო ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში ეს გაწყვეტილი იყო ქართულმა ხალხმა ნაციონალ არა აი ქალბატონია არა ახლა რა მნიშვნელობა გლის გამოკაც ფაქტია მიუდია ხალხი და მისე სხვა ძალას ხმა ეს არის დემოკრატია ეს უნდა განვითარდეს ქვეყანა სხვა ძალა რომელი იყო არა ხვეწები გამიხსენით რა აი მის ფორმალურად ამბობ მე გავარჩიოთ არა გავარჩიოთ საკითხი მაგრამ მიშედიოდნენ იგივე პოლიტიკოსები ხო ყველაფერი ყველა გაერთიანა რა ქვიათ მე ნიკა ნიკა დღეს რო გერქვათ გიორგი სხვანაირი იქნებით? არა, მესმის რასაც არა. ანუ ხდებით მესმის, მესმის. აი ქართული ხდება ნაციონალური. გავიგე, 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 სხვა რამეს ვამბობ მე. მე მქვია ირინა. აკარო მერქვა, სხვა ვიქნები? იგივე ირინა. კი ბატონო. ანუ აქ არაფერი არ იცვლება. ანუ მაგასაც აქვს. არა, ქართული ისევის ხელისუფლება. ქართული ოცნება კი არა, ქართული ოცნება არის ოცნება. აჰა, ოცნება. ოცნება. მეტი არაფერი არ. ის რო ერთი და იგივეა. ბიძინა ივანიშვილი. მოდი დაასრულოთ. ბიძინა ივანიშვილია, გასაგდები ამ ქვეყანაში. გააგდეთ მე რე. მიდი, მიდი. აუცილებლად. მიდი. ის რომ აქ ამ ქვეყანაში დიდად ხომ რაღაცები არ იცვლება. თქვენ ოცნებობთ ყველაფერზე, ოღონდ რეალობა რაც არის. ოცნების შორი არ არ ქალბატონო. თქვენ ესე დასწინოდით ზვიად გამსახურდიას ასე. ზვიად გამსახურდიას დავწინოდი. ხო თქვენ ყველაფერს სიმართლე. ზვიადის გვერდით ვიდეთ. მე რაღაცას გვერდით ვიდეთ. სამწუხაროდ სიმართლე ამ ქვეყანაში არის. ვიგიცხრათ რომ ეს ზვიად გამსახურდიას დავწინოდი. კარგი. კითხეთ ზვიად გამსახურდიას ოჯახის წევრებს. შვილებს კითხეთ. თქვენ თავისუფლებას დასწინით. თქვენ თავისუფლება ვერ გაიგეთ რა არის. მე თქვენ მე კი მე ვიღაია მე კომუნისტების დროსაც ვიცოდი მე ვერ გავიგე და თქვენ გაიგე უბრალოდ მე ვიძვი ჩემი ქვეყნის თავისუფლებისთვის რომ მე ძალიან კარგი და მოდი ნიკამ დაასრულოს რა ბატონო და დამოვიწ და ასომ აჰო 2012 წელს რო ხელისუფლება შეიცვალა ხელისუფლება შეიცვალა ეს ნუ ფორმალურად მას მე სისტემა რო არიცვლება ამაზე ვილაპარაკოთ ეს მათ შორის იყო წინა ხელისუფლება მავე ხა მინიმუმ არჩევნებს წავიდა ხო მინიმუმ საკუთარ ხალხს სროლა არ დაუწყო. ეგ დასაფასებელი ამბავი არ თუ გავითვალისწინებთ იმას როგორიც რა ხდებოდა ამ ქვეყანაში რაღაც იმის 10 წლის უკანა რა. და მათ შორის მიშა სააკაშვილის დამსახურება არო დათმო. შეზო არ და ძალიან მაგარი პრეცედენტი გაუშვა. არა, ბატონო, ბატონო, ადამიანის პრეცედენტების დამსვლელი და რეფორმატორი. ამიტომ ქმნის ამ საქართველოს. რომ არ ეხო დადაიწყო დაამთავროს მიშა სააკაშვილის რეფორმატორი. ეხა 2012 წლიდან მოყოლებული ქართულს ხო მინიმუმ სამარჩენებს აყალიბებს და იბარავს. არ მიდის არჩევნებში. ანუ ეს ან მე ეს თქვენ თუ გონიათ რომ ეს არანაირად აფეზე არ ისახება არ გვაქვს სწორად სამუდა ქავატონი არ გვაქვს სასამართლო არ გვაქვს პროკურატურა არფი ინსტიტუციები ამ ქვეყანაში აღარ მუშაობს ყველაფერი დასალი ამიტომ რაც შეეხება არის რაღაცა ერთი კაცი ყავს თავისი მონამორჩილები ყავს მოურავი რომელიც პრემიერად არის დანიშნული და ამ ხალხის არის ქვეყანა ამ ეტაპს სამწუხაროდ ეგრიანი ამაზე ხალხი რეაგირებს და ამაზე ის ხალხი რეაგირებს აი თუ მართლა არაფერისაგან გაშო არ არის. ნიბზადეთ ბატონო სოსო და
ხას უთხარით გარეთ რო უჭირს. იმ აფთიაქ შესულ ქალბატონს უთხარით და ბატონს პენსიონერ რო არ ყოფნის რომ მომავალ თემდე თავი გაიტანო. არა თქვენ, არა თქვენ, არა თქვენ ხო ამბობთ რომ ასა მე თავისუფლად გზნობ ბავშვს. ხო და რა თავის ანუ თქვენ ხო არ იყოს? ას ნიშნავს ეს თავისუფლება მე არ ნესი მე ბედნიერი ყოფილიყავ. ჩვენი ადამიანი არა. არა. თავისუფლად. რა თქმა უნდა სისტემაზე არ არის საუბარი. კომუნისტების დროსაც თავისუფალი ადამიანი. ასაც მინდოდა იმას უამბო. მე შემოგივლეთ. ჯერ. არა ტყვილი არა თავისუფლება მხოლოდ ის არ არის რომ რაღაცა იმას აპარაკი მხოლოდ აპარაკი არ არის ვერ გავგებ ჟავანაძის ის მე რა თავისუფლება ბევრად მაღალი ღირებულება ვიდრე მხოლოდ ის რაც გინდა ლაპარაკო ვერესტროიკამ შემოიტანა რაც რასაც გინდა ლაპარაკობდით მაგრამ თავისუფლება არ არის სიმართლე ილაპარაკო ენაზე რო ჩემოთავდა გამოსვლები მოაწყო მაშინ ესე კი არ იყო ის ვას მოიპოვგი გესროდა და იქვე გაგაგორე ეს როლს კი ნუ ეხლა მე მადლობელი ვარ მარტო ამთავრობის იმაში რომ ამ ომში არ ჩავ. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დასაბასებელი ამბავი. მარტო ეს, დანარჩენ ახლა რაღაცას გეტყვი. არაფერი არც არაფერი არ შეცვლა. რაც იყო ისე ვის არის, როგორც იყო ისე ვის არის, ახლა უყურე რა. ახლა აი ამ ახალგაზრდა სწორი თქვა. როგარბიან ეს ბიჭები მექსიკიდან რო გადადიან? ხო, ძალიან სახიფათო გზა. ხო, ისა, რა, იმიტომ გარბის, რომ აქ კაი ცხოვრება აქვს და ისა, იმიტომ გარბის. არა, იქ კაი ცხოვრებაა ბატონოგივი, იქ სადაც მიდიან. მონებად მუშაობენ. ვიცი, ვიცი, მაგრამ ბორჩევთაში რაღაცა შემოსავალი. არა, კი, შემოსავალი კი. ეხა მეორე კითხვა. ჩვენ ეხა პოლიცია რო ყავს, აი ახალგაზრდამ აღნიშნა და მე ვიტყვი. შვილებს მიცავ რა, ამაზე დავიფიცავ ღმერთს. გუში რო ეხლა ჩვენ რო პატრული თუ რა ქვია, ხო პატრულები რო დადიან. კი, პატრული. კომუნისტების დროის ის რა ქვია, ინსპექტორი იყო. იყო მილიონერები. მეშოკებით ფულები მიქონდათ ამ საწყლებს. 1000 ლარიდან 1300 ლარამდე აქვს ფელფასი. თელდი დღე. აი გარის სულ. აი გარის სულ. ბოლომდე მანდ. ქუჩაში დგას საწყლები დგანან და პატიოსრად მანეთი არ აქვს არსაიდან იცავენ ღირსებას შენი ქვეყნის. რა თქმა უნდა, რას იცავენ? ქურდებთან ერთად, კრიმინალებთან ერთად დგანან და აი მე სხვა რა არჩევნებში აკეთებს. ეს ის ის რა სხვარებს ვიძახეთ თქვენ სხვარებს იძახეთ. ცალცალეთ ამ და რა არის ეს მარტო? აზრი, კაი ნუ. აბა რას იცავენ? ერთ ეტუტეთ რა. მე რა ეკამათე და ამთავროს. დილობიანა. გამოაყალიბა. დგანან საწყები და მუშაობენ ვირებივით. ეხლა მისვინე? რა თქმა უნდა ეს ახალგაზრდა სწორია. შედალოცილოთ, შენ ქვეყანას უემსახურება და იცავს სამართალს, წესს იცავს. შენ იმას რო არ უხდი, იმ გასამჯელოს, რაც მას ეკუთვნის იმისთვის, რომ სახელმწიფო სამართალი დაიცვას ქუჩაში. ის ადამიანი ზო მე მიყვის, აი კიდე როგორ არიან ეს ბიჭებიტო? შიერ წყურვალე ხო? კარგია. ხო, აი უყურე. აი მან აი ზუსტად მან მიდივარ შვილი. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი პოლიციელი გარბი საწყლები დამცირებულები მექსიკის გავლით იმ უბედურებაში და თანაც რა არის 15000-დან 20000-მდე უნდა გადაიყადო დოლარი. ისე ვინ გაგიყვანს? ისიც სარისკოა, ისიც სარისკოა კიდე. აქ იღებენ ვალს ეს უბედურები, ხო? და მერე საწყლები მე ამაში ყველაფერში გეთაქმები და ყველაფერი ნაღდია. არაფერი არ შეიცვალა, ვერაფერი ვერ შეიცვალა. მარტო იმას ვიძახი, რომ ომში ჩვენი ჩათრევა არ შეიძლება და არამც და. და ვიღა უნდა ჩაითრევა? ერთი წუთი. თქვენ თვითონ იძახეთ ყველა გაიქცა. ერთი წუთი. რა თქვა, ყველა როგორ გაიქცა? მე მაგათ უწავა. ყველა როგორ? ყველა როგორ? შენ ამარ ტურისტად ხარ დაბადებული. არ გიყვარს. როგორ გაიქცა ყველა? რა აღარავინ აღარ არის საქართველოს. აბა ვინ არის?
Başa როგორ ვინ არის ამონდეს ახლა გაგიყვანა 2 მილიონი კაპიტალი 3 მილიონი ნახევარი 3 მილიონი ნახევარი სადარი 2 მილიონი სადარი რა ეს აღარ დავცა 3 მილიონი ნახევარი ვინ მიდის ომში ახლა ჩემი შვილები თუ კარგი არ მინდა მე ლაპარაკობ აბსურდს ახლა კარგი კარგი აბსურდს ლაპარაკობ ამარტივისულად იქცევ ჯარი აღარ გყავთ და ვინ მიყავთ არ ვალაპარაკობ მაგაზე არ ლაპარაკობ არამეს მე ვიძახი ხალხი აი ესე დღეშია ჩემი ქვეყანა გესმის და ერთი რამეა. ამაშიც მართლები არიან. ისევ მიკერძეობით არის, ის იმასთან არის კარგა, ეს ამასთან არის, ის იმის კამადის წევრია, ეს იმის გუნდის წევრია. ესე სანამ არ მოისმობა ნებისმიერ ქვეყანაში. ის ქვეყანა ქვეყნად ვერ შესწება. და ეს იმიტომ კი არ არის, რომ ვაიმე, ეხლა მოხდა ბიჭინას დროს. შევარდაძიდან მოყოლებული. ეს საზი ზღროება. Modis da arce droshi ar qopila miukerzobeli chemi kveqana gaubedurebuli kveqana o miqavit mteli chorobis gamadze imetoro qvelaperi qo natesobit megobrobit akhloblobit da vigat zalyan nicheri katsi dachagruli iqo gaubedurebuli imetoro imas aravin ar qavda da tsesieri katsi miugebeli iqo qvelasis eseti kveqana viqavit eseti kveqana vartda eseti kveqana vikrebit sanamarboa ai merav kostovasneri bichi es ari chemi bolosit თუმცა ნიკამ ძალიან კარგად ჩამოაყალიბა, რასაც ახლა ამბობთ, რატო ვართ ამ მდგომარეობაში და აი მართლა ძალიან საინტერესოა ეს მასალა. მოდი, ხო და დასასრულისკენ მიდი ვარ, და დავამთავროთ კაცო. ახლა ჩვენ ხო ბოლო შეფასებები მაგით და ბატონო, ბერომეს შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ. აა გულისკივილი თქვა და გამოვხატოთ ახლა ხო ბატონე გივსიც სიმართლეთ ბატონს ეს პოზიციონირება ვერ გავიგე. ვერ ჩამოყალიბდა, მაგრამ რაც არ უნდა იყოს რა. ამ მიხარით რა პოზიცია არ იცი აი ვერ გავიგე ვის ემხრობით ვის არ ემხრობით ეგ ვერ გავიგე ჩემს მე ჩემ პარტიას ვემხრობ მემარცხენე ალიანსს აა თქვენ შემო კაი გასაგები როგორც თქვენ ემხრობით გირჩი ბატონო თქვენ პარტია ჩემი ხო გაიგე შვილო კი როგორ არა გავიგე ხო და პრობლემა აი მართლა გულწრფელად თუ მართლა ამ ქვეყანაში თუ მართლა ვინმე ოდესმე ფიქრ დაიწყებს იმაზე ოღონდ მასიური სახე უნდა კონდეს ამ ფიქრს ჩვენ რაც შეგვიძლია ჩვენ ის ვაკეთებთ მაგრამ ეს არ არის საკმარისი იმან რამაც ჩვენ აი ამ მდგომარეობამდე მოგვიყვანა. ჩვენ ცხოვრობთ ფაქტობრივად მოდერნიზებულ საბჭოთა კავშირში. საბჭო საქართველო არის ახლა დიდი ისევ სახელმწიფო ქვეყნის ესე იგი რესურსების დიდ ნაწილს უმრავლესობას ფლობს სახელმწიფო კომპანიები, რესურსები, მიწა, ყველაფერი. აქ ამ ქვეყანაში მანამ სანამ ძალაუფლება არ დაუბრუნდება რიგით მოქალაქეებს. ხალხს უნდა დაუბრუნდეს ძალაუფლება. და რას ნიშნავს ახლა ეს ხალხის ხელში აღებული ძალაუფლება? ეგ არ არის მარტო მიხვიდე არჩევნებზე შემოხაზო. აქაც ხაზავ, მაგრამ ან ხაზავ და ან არა და რო ხაზავ კიდე ის ვინ როგორ დაწერს იმას და იმ არჩევნების წინა პერიოდში რა ხდება კიდე ეს საკე გახდა საგანია. ხო, ეს რა ხდება? ეს ხალხი გაყავთა. ხო არა, სისტემატურად მესმის. მე ვის ხელში ყოველ არჩევნების შემდეგ მართა დღითი დღე ხო ხედავთ რომ მართა ჩემ მეგობრების ნახევარმიც იმ დღესაც თქვი აქ აღარ არის უკან ქვეყანაში და ძალიან ბევრი ჩვენ ნაცნობი ახლა არ მიგულება ოჯახი რომლის ან წევრი ან ათეს ვიღაცა ეხა 10 ადამიანს შეიძლება ვიღაცას მაინც ეყოლება ერთი მაინც ეყოლება ყოველს ვიღაც სადღაც ასო ომის დროს რაც ვერ მოახერხა რუსეთმა ის გააკეთა ივანიშვილმა და მისმა ხელისუფლებამ აი ეს რა არა აქედან ხალხი თუ მართლა ამ ქვეყანაზე ვიღაცა იფიქრებს ეს არის რომ ძალაუფლება ზალაუფლება არ არის მხოლოდ და მხოლოდ ხმის უფლება არჩევნებში. ესეც არის ღირსება უნდა დაუბრუნდეს აქ ადამიანებს. და რაში არის ხა ეს ღირსება? კერძო საკუთრება. ადამიანები უნდა გახდნენ იმ ქონების მფლობელები, რის გამოც რაც არის ამ ქვეყანაშია რა. ეს ქვეყანა არ არის არც ედუარდ შეوادანდის ყოფილა არც ხო არავის არ ყოფილა არც მიშა სააკაშვილის ყოფილა ხო მაგრამ ეს რა ერთი ერთი აი სწორედ უბედურობა იმაშია რომ ეს ქვეყანა არავის არ არის მაგრამ ვინც მოდის ყველა თავისთვის იჩემებს ამ ქვეყანას აი გეთახმოთ მაგას თავისი მიზეზი აქვს ბატონო გივი ეგ არის მიზეზი რომ სისტემა იმნაირად მოწყობილი პოლიტიკურ ამ საშუალებას იძლევა მე ანუ ამაში ჩვენ რასაც ხშირად საუბრობთ ხოლმე არა ეს არის მინიმალური მცირე
ძალაუფლების კონეს სახელმწიფო და არა ქვეყანა, ხო? ანუ თავრობა, მცირე მთავრობა, რომელიც მეტ უფლებას აძლევს ხალხს, ნაკლებ უფლებას იტოვებს თავისთვის, მეტ ფულს ტოვებს ხალხში, ნაკლებ ფულს ხარჯავს თვითონ. და ასე შემდეგ. ანუ ამაში არის პრობლემა. ხო, ამაში არის გამოსავალი. ამას ამოს გიჩი თავის დაარსებით. და ხალხი საზოგადოების კარნახი. ხო, შეუძლებელია შენ ძლიერ განვითარებულ დიდარ ღირსეულ ადამიანს ან არჩევნები მოპარო, ან სასამართლო მოიტაცო, ან პოლიპატრონები ყავდეს, ან მე ან სიტყვისა და გამოხდეს თავისუფლება შეზღუდო, იმიტომ რომ იმას აქ ბერკეტები რომ შენ ამი დაგიპირისპირდება. როცა ფაქტობრივად ჩამორთმეულია ყველაფერი ამ ქვეყანაში. ფაქტობრივად როცა აღარ დარჩა აკადემიანებს აღარაფერი, ხო? როცა 1920 წელს ჩამოგვარტვეს ბოლშევიკებმა, იქიდან რაღაცა მცირე პრივატიზაცია მოხდა, სადღაც 20-25%-ზე დანიშნა სახელმწიფო ბალანსი. და სულ ერთი წლება ვინ არის სათავეში? აი ამ შემთხვევაში. ხო, მაგაშია საქმე. ჩვენ ველით რომ ვიღაცა იქნება აი მერაბ კოსტავასნაირი ან ვიღაცა იქ ოქროს აკვანიც ესეთი აზალეთისა ტბის პირა კი ბატონო ფაქტი არის ეგეც ეს არის ჩვენ ამის იმედა და რომ ჩვენ ხო ჩვენ უნდა ვიყოთ მხოლოდ ჩვენი საკუთარი თავების იმედა და აი ამ ქვეყანაში მოქალაქეები აქ ღირს ხო უნდა ამას პოლიტიკური ნება უნდა არც ერთი მათ აი დააგუდით ხო გინდა ნებავთ ანუ ეგრე არის ამას ხშირად არ ამბობენ ხოლმე პოლიტიკოსები ამას ანუ ჩემ პარტია და რავი მემარჯვენე შვილო ეწუთი ჩვენი ძირა ქვეყანა ვართ, აი დანიშას მაგალითად მინისტრად ვიღაც. აუ, იმ რა ვინც იმ სფეროში მუშაობს, ამ მინისტრის მონა მინისტრი უნდა ემსახურებოდეს ხალხს და არა ხალხი მინისტრი. ჩვენ ეს ქვეყანა ვართ, იმ თავიდან ბოლომდე. იდეალური ვარიანტია. დანიშავეს სადღაც და იმას უნდა ტაში უკრა. და რატო? ამიტომ მაგათი დედა. და რატო უკრავთ? მე არ გადაგა. უნდა დავასრულო გადაცემა ზალიაკაშო. მე მიშა სააკაშოს იმიტომ უკრავდი და ეხლა აი რა უკრავ? ვაფას. ან ტაშის დაკრა და დაფასება სხვადასხვა რაღაცეებია. ხალხი წერანერა თქვი ტაში უკრავ. ტაშო ძალიან დიდი მადლობა თქვენ თქვენგანს უნდა დავასრულო. არ უკრავ. ძალიან მოკლედ უნდა თქვა ბატონოსო. არა ძალიან მოკლედ დავასრულო. დღეს მთელი საქართველოს, ну, ახალი წლების დღეებში ცოტა შეჩერდა ამაზე ლაპარაკი, მთელი საქართველოს გადართულია იმაზე, მიშა სააკაშვილი როგორ არის საავადმყოფოში და როგორ გზნობს თავს. ყოველ დღე მასთან დადის თავისი დედა, ხუთვარსკვლავიანი სასტუმროს დონის ლუქსში, დედა, რომელიც 18 მილიონის პატრონი გახდა ერთ ლარად, რომლის მამაც დაეპატრონა ბალნეოლოგიურ კურორტს და რომლის ბალანსეც რამოდენიმე მილიარდია და ამის გამო მადლობელი კი არ არის ქართველი ხალხის ბიძამისთან თემურ ალასანიასთან ერთად ქართველ ხალხს უწმაწური სიტყვებით აგინებენ უკანასკნელი სიტყვებით აგინებენ აი ეს არის მთელი უბედურება ნაციონალური მოძრაობა არის სექტა რომლისთვისაც სულ ერთია მიშამ რაც არ უნდა ჩაიდინოს მაინც დაუკრავენ ტაშ და მათთვის მაინც ღელა სისტემა არ მქონდა ბატონო სულ არ მაინც ბოლოში თქვი რა ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა თვითონ ბოლოს თუ შეიძლება ახალ წელს დამარხავებინე გადაცემას აი მე ზოგადად ვლაპარაკობ ხო და აი მიმიყვანენ იმ დონებზე რომ გვარები და სახელებით ვილაპარაკებ ა მოდი და ილაპარაკე აი აი ერთ დღეს დაგდება იმიტომ რატო იცი გოს უნდა მოეგონ ის თავრობაც ეს თავრობაც სულ ყველა ის პარტიაც ეს პარტიაც ამდენმა ჩათლახობამ ჩემი ქვეყანა დამინგრია. სრულიად სიტყვის უშორობით. ყველას ეხება ეს. აი ერთს და ორს კი არა. მართალია. მართალია. და ბატონო ეს ახლა რაც მოყვა ტყილები, გონია თავისუფლებაა და ტყილები გულისხმობს. ადამიანები ძირფასო სმენელებო, მე მინდა მოგილოცოთ გასული ახალი წელი, დამდეგი შობა და იანვრის თვეში არის ნინოობა, წყალკურთხევა უამრავი. მოგიწევთ მანამდე კიდე და მერე კიდე. არა, მე ახლა წინასწარ შეიძლება აღარ მომიწვიო, რა ვიცი. როგორ რატო? უამრავი. როდის არ მომიწევი? არ ვიცი, ყოველთვის მიწოდი, მართალია. წინასწარ გილოცავთ დამდეგ შობას და ყველა დღესასწაულის მაგალითია ამირან ბუაძე და მოიწვიე. კი ბატონო, მოგიწევთ ერთად. სუპერ პოლიტიკოსი. დაასხედი და ისაუბრეთ. კი ბატონო, მწერალი და მსახიობი გივი სიხარული და სამოქალაქო აქტივისტი ირინა ცაძე, მემარცხენე ალიანსიდან სოსო შატპერაშვილი, გირჩი მეტი თავისუფლება ნიკა მოსიაშვილი, სამოქალაქო აქტივისტი ნიკა ნარსია. ერთმანეთს ჩვენი გადაცემის სტუმრები.
სანამ გადაცემას დავასრულებ, რა თქმა უნდა, შეგახსენებთ ისევ და ისევ 30-წლიანი ტრადიციის სლოგანებს Media Holding Georgian Times-ის. ეს არის ჩვენ თქვენთვის მუშაობთ, ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით და საქართველოს სიყვარულით გემშვიდობებით. მე ვარ ჟურნალისტი მაკა რაზმაძე, მე მყავს გადაცემა ჩაი და პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ.